კარგი მენეჯერია ის, რომელსაც ჯერა გულით, რომ თუ მარცხია, მაშინ ეს მე დავმარცხდი და თუ გამარჯვება, ეს გუნდმა გაიმარჯვა. ამ სიმღერას შენთვის ვღერი თუ ხარ კარგი მენეჯერი, თან მსახური, თან ლიდერი, გონიერი, ზომიერი. დავიწყოთ მეგა unboxing-ი. რაღაცა მსხრევადია. ვაიმე. მოგესალმებით, ეს მარკეტერის პოდკასტია, მე მის წამყვანი აკო ახალაია. ეს ჩვენი პოდკასტის წლევანდელი სეზონის ბოლო ეპიზოდია. გვეყოლება სტუმარი დათო გოგიჩაიშვილი და ექსკლუზიურად ვნახავთ მის reps spotlight-ზე. ასევე გვექნება დიდი unboxing-ი, mega unboxing-ი, როგორც იუთუბერები იტყოდნენ. გვიყურეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ერთად შევასრულოთ მიზანი, რომელიც ნიშნავს 100,000 გამომწერს YouTube-ზე 2026 წელს. დავით, მოგესალმებით. გამარჯობა. სანამ reps ვნახავდეთ, მე და შენ ძალიან ბევრი გვისაუბრია, 2025 წელი იწურება და გარკვეულწილად შეიძლება შეჯამდეს ეს წელი. ადამიანის მენეჯმენტის კურსზე, რომელსაც შენ უკვე 10 წელია აკეთებ, 1000-ზე მეტი ადამიანი გადამზადდა. თუ არ ვიცი, გაიარა ეს მოგზაურობა შეიძლება ითქვას. და ერთ-ერთი თემა, რომელზეც ხშირად გვისაუბრია და ნაწილობრივ ამას შენ სალექციო კურსის დროსაც ეხები, არის ლიდერშიპი. შემდეგ ძალიან ბევრი კითხვა მოდის, როგორი უნდა იყოს ლიდერი, ისწავლება თუ არა ლიდერობა. მარკეტერზეც რო უყურებთ, ძალიან ბევრი ადამიანი სწორედ აი ამ keyword-ებით ეძებს ხოლმე რაღაცებს, რა, როგორ გახდეს უკეთესი ლიდერი, ბევრი წიგნი იყიდება ახლა ამ ლიდერობაზე და შენ ძალიან საინტერესო მოსაზრება გაქვს ზოგადად ლიდერობასთან, ლიდერშიპზე და მინდა რომ ეს გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. ეს მოსაზრება ხო მარტო ჩემი ესეთი საავტორო მოსაზრება არ არის, ეს არის ლიდერი, ახლა ძალიან ბევრი ლაპარაკი შენი თქვის არ იყოს მენეჯერისა და მენეჯერსა და ლიდერს შორის განსხვავებაზე და საერთოდ რას ნიშნავს ლიდერი და როგორი უნდა იყოს ან როგორი არ უნდა იყოს, მოკლედ ამაზე ბევრს ვლაპარაკობ წიგნებში, ვიდეოებში, სტატიებში, ყველგან. მაგრამ ერთია რაც ვიცით თეორიულად თუ ესე გაზიარებული მოსაზრებებით, მაგრამ მეორეა რას ვაკეთებთ მენეჯმენტში, რა, მოკლედ ასეთი ტიპის მიდგომას ლიდერობისადმი ვახორციელებთ თუ არა ორგანიზაციებში და სამწუხაროდ არ ვახორციელებთ. იმიტომ რომ ლიდერობა და მენეჯერობაც, მოკლედ ჩვენ გგონია რომ რაღაცა კარგი პერფორმერობის გამო ვაწინაურებთ ადამიანებს მენეჯერებად რა, გუნდის ლიდერი, სამსახურის უფროსი, დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ასე შემდეგ. სინამდვილეში ეს არის ორი სხვადასხვა სპორტი რა, კარგი ფეხბურთელობის გამო არ უნდა დავაწინაუროთ ვიღაცა კარგ მწვრთნელად. ეს სულ სხვა უნარების ნაკრებია. მწვრთნელობა და ფეხბურთელობა. გასაგებია ხა ფეხბურთი გიყვარს შენს და ვიცით გამონაკლისები, როცა ძალიან მაგარი ფეხბურთელი, ასევე ძალიან მაგარი მწვრთნელიც გამომდგარა, მაგრამ ესენი გამონაკლისებია რა. ეს არის ურთიერთობების უნარები უფრო ვიდრე საქმის კარგად კეთების ეგრეთ წოდებული რა, მოკლედ როცა ვიწყებთ, არაცა ორგანიზაციაში ვიწყებთ ჯუნიორ ლეველიდან, ჯუნიორ საფეხურიდან, ეს ნასწავლი გვაქვს რა, სპეციალობის მიხედვით უნივერსიტეტში, სადღაც აკადემიურ დაწესებულებაში ან პრაქტიკა გვაქვს გავლილი სტაჟირება ისა ესა და ეს ვიცით კარგად. მაგრამ როცა მე გვაწინაურებენ, ჩვენ გვგონია რომ იმიტომ და ჯერჯერობით ჩვენ გვიხარია, უირა კარგია კარიერაში წინ წავიწია, მაგრამ ჩვენ გვგონია რომ იმიტომ და გვაწინაურეს რომ ეს იყო საფუძველი და ეხლა კიდევ უფრო უკეთესად უნდა ვაკეთო, ან ვაკეთებინო ადამიანებს ის, რასაც მე ვაკეთებდი. სინამდვილეში ლიდერობა და სამწუხარო სტატისტიკა გვაქვს მანდ რა, პარეტოს პრინციპის მსგავსი რა, პიტერს პრინციპი, რომ 80% შემთხვევაში ეს არ ამართლებს. და ხშირ შემთხვევაში კიდე აღმოჩნდება ხოლმე, რომ სულაც არ მდომებია მენეჯერობა რა, კარგი პერფორმერობა უფრო ის იყო ჩემთვის რა. მენეჯერობა თუ ლიდერობა? ამ შემთხვევაში ორივე რა, ამ შემთხვევაში როცა ვაწინაურებთ, პოზიციურად ვაძლევთ მენეჯერის პოზიციას, მაგრამ ლიდერად ვაწინაურებს რა, გამორჩეულია და გამორჩეულობა უნდა იყოს
people skills ეგრეთ წოდებული რა, მოკლედ ჩვენი წარმატების საწინდარი კარიერაში საფეხურებზე 85% დამოკიდებულია ადამიანური ურთიერთობების უნარებზე და მხოლოდ 15%-ია ხოლმე დამოკიდებული ტექნიკურ უნარებზე რა. და ეს სამწუხაროდ არ ისწავლება ლიდერობაში რაც გულისხმობ, რომ ისეთი ელემენტარული რაღაცებიდან დაწყებულ უნარებს გულისხმობ, როგორიც არის მაგალითად მოსმენის უნარი. მოსმენა არა იმისთვის, რომ უპასუხო, არამედ იმისთვის, რომ გაიგო. მაგალითად ფიდბექის, ესე იგი მიღების და გულახდილი ფიდბექის მიღების და გაცემის უნარი. მეორე ადამიანის ემპათიის უნარი, ზრუნვის უნარი, მოტივირების უნარი, სხვისი წარმატებით გახარების უნარი, სხვისი ტკივილის გაზიარების, ესეთი უნარები არ ვიცი, ჩემ დროს არ ისწავლებოდა, ეხლა არ ვიცი, მოკლედ სისტემურად არ ისწავლება სამწუხაროდ და არ მინდა ეხლა ეს კურსი შევაქო, მაგრამ რაღაცა სისტემა არა გვაქვს თითქოს, ან არ ვიცი რო გვაქვს და შეიძლება ის გქონდეს რაღაც გარკვეულ უნივერსიტეტში ან გარკვეული მასწავლებელი ან გარკვეული ლექტორი იყოს ამის გამზიარებელი რა. მაგრამ მაგიტომაც გვიჭირს მე ორგანიზაციებში, რომ ლიდერები, რომლებსაც ვაწინაურებთ ლიდერებად, არ გამოდგებიან ხოლმე ლიდერებად რა და დამეთანხმები ალბათ, რომ ორგანიზაციაში ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლი არის საშუალო რგოლი. ყველაზე, ანუ ეს რგოლი კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თლა უფროსები. იმიტომ რომ ამათზე დგას რა, განსაკუთრებით თუ დიდი ორგანიზაცია, როგორც ქვეყანაში საშუალო კლასის ეკონომიკის განმაპირობებელი, რომ საშუალო კლასის სიძლიერე ესე არის რა. და ჩვენ გვყავს ესე იგი ლიდერები, საშუალო რგოლის ლიდერები, რომლებიც ზოგ შემთხვევაში რაღაც პიროვნული ალღოს ხარჯზე ხდება. ეს უცებ მიხვდებიან, უცებ ჩაავლებენ, მაგრამ ყველა ვერ ხვდება ამას, რომ რას ნიშნავს ლიდერობა. ლიდერობა არ არის ის, რომ უკეთესად აკეთო ის, რასაც მანამდე აკეთებდი. არამედ ლიდერობა არის, რომ იზრუნო იმ ადამიანებზე, რომლებიც იმას აკეთებენ ეხლა, რასაც შენ აკეთებდი მაშინ. თან ის არის სტრატეგიული ხედვაც უნდა გქონდეს, რომ მაღალი რგოლის მენეჯერების სასაუბრო ენაც უნდა გესმოდეს და დაბალი რგოლისაც და მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია რა და სამწუხაროდ ეს არის, რომ აი თუ უცებ აღმოგაჩნდა ალღო და მიხვდი რა არის მაშინ გზებს გამონახავ რა, უამრავი TED Talk-ი არის ამაზე, უამრავი ვიდეო, მაგრამ ამის გაცნობიერება ძალიან რთული არის ხოლმე რა, მე რასაც შევხვედრი ვარ ახლა. კურსზეც კი მქონია შემთხვევები, როცა აი მაღალი თანამდებობის მენეჯერი, ახლა იცი რომ ეს კურსი არის საშუალო ან მაღალი რგოლის მენეჯერი. ჩვენი მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს, იმიტომ რომ YouTube-ზე რაღაც საერთოდ ჩვენი განცდა ყოველ შემთხვევაში ისეთ აუდიტორიასაც ვწვდებით, რომლებიც რაღაც კარგად არ გვიცნობენ Facebook-ზე და LinkedIn-ზე. დათოს აქ თავისი კურსი, რომელიც დაახლოებით 10 წელია კეთდება. ამას შევეხებით რა, ანუ მაგაზე მინდა რომ და მოკლედ ამ კურსზე მქონია შემთხვევები, როდესაც აი მაღალი თანამდებობის მენეჯერი, იმიტომ რომ ეს მენეჯერების კურსია რა, ეს არ არის რაღაც დამწყები მენეჯერების კურსი, არამედ რაღაც გამოცდილების მენეჯერი უნდა იყო, რომ ამ კურსზე მოხვდე. მაღალი თანამდებობის მენეჯერებსაც კი გაუცნობიერებიათ, რომ არ არის ეს ჩემი საქმე რა. კი გამიხარდა რომ დამაწირავდეს, მაგრამ მე დამეწყო დელეგირების პრობლემა ყველაზე გავრცელებული, იმიტომ რომ აი ვიხარშებოდი და ბოლომდე და მე თუ არ ჩავყვებოდი მიკრომენეჯმენტში ისე აბა არავინ არაფრის გამკეთებელი არ არის, მე ხო კარგად ვაკეთებდი, ამიტომ დამაწინაურეს და ეხლა არ შევრცხვე და მოკლედ რა. აი მან დარწმუნებული ვარ, ბევრმა ადამიანმა შეიძლება თავისთავად ამოიცნოს. გულისხმობ, რომ ზუსტად ესე რომ რაღაც ენდნენ, კარგი მენეჯერი იყო ყოველდღიურობაში, დააწინაურეს, მოლოდინი მასზე არის შეიძლება კონკრეტულად არ ეუნებიან, მაგრამ მოლოდინია რომ ეს იქნება კარგი ლიდერიც, ბევრს გაზდის, რა იწყება ხოლმე პრობლემები. მე ეს გავიგე, ხა დარწმუნებული ვარ, ხა ბევრი ადამიანი თავის თავს ამოიცნობს ამ ყველაფერში, ან თავის ეგრეთ წოდებულ უფროს ამოიცნობს, მაგრამ საინტერესოა მარტო პრობლემა რო არ დავტოვოთ, თუ არის აი უკვე ასეთ რაღაც დასრულ ასაკში შესაძლებელი ამის მოგვარება და სკოლებშიც მსმენია რაღაც ბევრი ბანაკი ახლა ჩემი ბავშვები რაღაც ბანაკების ამბებში და ბევრი ეს ბანაკი თუ არ ვიცი რაღაც კურსი მოკლევადიანი იყენებს
კომუნიკაციაში, რომ აღნიშნული კურსი გააუმჯობესებს ბავშვის ლიდერულ უნარ ჩვევებს და აი ეს მაინტერესებს შენი დაკვირვებით. ხო, 1000 მენეჯერი, მაგრამ შენ 1000 მენეჯერი რეალურად არის 1000 ადამიანი, რაღაც თავისი ისტორიით, გზით, ხო, რაღაც სადოქტორო ნამუშევარი, დიდი კვლევა გაქვს ჩატარებული და საინტერესო აი შენი დაკვირვებით რა პატერნები იკვეთება, რომ აი როგორი background-ის, ან როგორი ტიპაჟის ადამიანები არიან, რომლებიც მე კარგ ლიდერებად ჩამოყალიბდნენ, რომლებიც ამით სიამოვნებას იღებენ, რომ ლიდერები არიან და არა დამაწინაურეს და მერე რომ თითქოს ამას გაუგეს. მოკლედ უნდა დავუბრუნდეთ თუ შეიძლება ორი სიტყვით ლიდერობასა და მენეჯერობას. მოკლედ მენეჯმენტი ჩვენ მოვიგონეთ რა ადამიანებმა. ლიდერობა ეს არის ბუნებრივი რაღაცა. აი ბუნებრივად ჩვენ ადამიანებს როცა გვქონდა საშიშროებები, რომ ეხა შემოგვესევა ნადირი, რაღაცა ადრენალინით გძნობ, რომ აი მე რო დავიძინო აკოს ვანდო ჩემი ცოლშვილის უსაფრთხოება და ჯანმრთელობა თუ ვიღაცას სხვას რა ეს ეს არის ბუნებრივი ლიდერობა ბუნებრიობასთან უფრო არის კავშირში მენეჯმენტი ჩვენ მოვიგონეთ ხო რაღაც სამხედრო ტიპის სტრუქტურა და მე დავარქვი რომ მოდი აკო იყოს დეპარტამენტის უფროსი და ეს დეპარტამენტი იყოს ანგარიშვალდებული იმასთან და დავხაზეთ ორგანიზაციული სტრუქტურა და ასე შემდეგ რა შესაბამისად მენეჯმენტში კარგი იქნება თუ ბუნებრიობა შევიტანთ რა აი რაღაცა ანონიმური გამოკითხვების მეთოდებია ბევრი ჩემი საყვარელი რომელი გამოკითხვებიც ავლენენ ლიდერებს და ხშირ შემთხვევაში ესეთი ტიპის გამოკითხვები უცებ ბიჭო ისეთ ლიდერს გამოავლენენ რომელზეც იტყვი რომ ვა ესაც კაცო აი ყველა დეპარტამენტის ხელმძღვანელს რო კითხო შენს დეპარტამენტში რა მაგალითად 20 კაციან გუნდში ან 50 კაციან გუნდში ან 500 კაციან გუნდში ვინ არიან ეგრეთ წოდებული opinion ლიდერები რა ავტორიტეტები რაღაც აზრის ლიდერებს ეძახიან მოკლედ ვის აქვს სხვა ადამიანებზე კეთილი გავლენა ყველა დეპარტამენტის უფროსი გეტყვის რომ ეს და ეს და ესე რა თქმა უნდა სუბიექტურია და ესეთი ტიპის გამოკითხვები ხოლმე ანონიმური რა გულახდილი გამოკითხვები ავლენენ ისეთ ტიპებს რომელიც შეიძლება მისი არსებობა არც ჩანდეს მაგრამ მისი სიტყვა უფრო ფასობდეს გუნდის წევრებისთვის ვიდრე ფორმალური ლიდერის და ისეთი მტკივნეული პროცესია რა ფორმალური ლიდერები მე ეჭვიანობენ ხოლმე მაგრამ თუ რაღაცა ცვლილება გვინდა ხოლმე და ნამდვილი ლიდერების გამოვლენა რაღაცეები გვტკივა რა ამ ცვლილებების მენეჯმენტის დროს. მაგრამ ისე მაინც რო შევაჯამოთ რაღაცა დაბადებიდან ხდება ეს თუ ბავშვობაში შეიძლება. არა ეს ისწავლება რა თქმა უნდა რა ისწავლება როგორც ყველა უნარი საერთოდ როგორც ყველა თუ გინდა მან ძალიან სურვილი თუ გინდა და წეგარასაც ვამბობდი რა რომ თუ აცნობიერებ რომ ეს არის ლიდერობა, მაშინ ყოველთვის გამოინახება გზა. და თუ არ გინდა, მაშინ ყოველთვის გამოინახება მიზეზი, რატო არ უნდა გქონდეს ეს თვისებები რა. ახლა ძალიან ხშირად შემხვედრია ლიდერი, რომელიც იტყვის, რომ აუ მე იმხელა გამოცდილება მაქვს კაცო, ეგერ MBA გავაკეთე და აგერ სერტიფიკატი მაქვს და მე ვიცი ყველაფერი. მე ვარ და ჩემი ნაბადი და რა იცის ახლა იმან და ეს ხო არ არის რა ეს არის სადღაც ამ ლიდერების საფეხურებზე ამ მაქსველის თეორიის და ბევრი თეორიის მიხედვით ეს არის სადღაც შუაში რა შედეგებზე მოკლედ მხოლოდ შედეგები არ არის ხოლმე წარმატების საწინდარი არამედ გუნდის ერთიანობა, გუნდის მოტივირებული გუნდი რომ თებს რო გადააგორებს და შენ გენაცვალე და თორნიკე თუ არ გვესარდლა ხმალს არ მოვკიდებთ ხელსაო და ასე შემდეგ რა. ლიდერობა ისევე როგორც ყველაფერი, რაც გინდა, ისწავლება. მან თავარი შეკითხვა არის რომ გინდა თუ არა, იმიტომ რომ რამე მაგალითი ხო არ გახსენდება, იმიტომ რომ ძალიან კარგი კუთხემდე მივედით რა ამ საუბრის რომ გინდა თუ არა ლიდერობა რა და დარწმუნებული ვარ ეხა ესე
გაუაზრებლად ზუსტად რას ნიშნავს ეს ლიდერობა ბევრი ადამიანი გეტყვის კი რა თქმა უნდა იმიტომ რომ შეიძლება აკავშირებენ რომ ლიდერი თუ ხარ მაინც მგონია რაღაცა ესე უყურებენ რომ ლიდერი თუ ხარ აუცილებლად რაღაც მაღალი თანამდებობა გაქვს უკეთესი დაფასება აღიარება გამჩნევენ არ ვიცი ფინანსური მდგომარეობა უკეთესი შენ ძალიან ბევრ ლიდერს შეხვედრილ ხარ და ეხა რა თქმა უნდა ამ პოდკასტის ფორმატში ვერ მოვყვებით ყველა იმ ტექნიკას როგორც შეგიძლია ეს გამოავლინო სხვადასხვა ლიდერები მაგრამ საინტერესოა რაღაცა ტრეილერივით რომ რამე მაგალითი თუ გახსენდება რომ გითხრა სინამდვილეში რას ნიშნავს მე ეს ლიდერობა რომელიც კიდე უფრო დაეხმარება ჩვენს YouTube მაყურებელს თუ მსმენელს იმიტომ რომ ეს პოდკასტიც დაიდება Spotify-ზეც დაიდება რაიმე ხო არ გახსენდება რაც დაანახებდა ადამიანებს რას ნიშნავს ლიდერობა? რა ტვირთი აწევს ლიდერს? გააჩნია რომელ საფეხურზეა რა? პირველ საფეხურზე ჩვენი ლიდერშიპის მოგზაურობა ეს არის პოზიცია გვაქვს და გვაფასებენ, იმიტომ რომ პოზიცია გვაქვს და უბატონოდ ხმას ვერ გვცემენ და მოწიწებით გვექცევიან, იმიტომ რომ აგერ კაბინეტზე გვაწერია რა, დეპარტამენტის უფროსი ვართ ან სამსახურის უფროსი. მერე გადავდივართ მეორე საფეხურზე უკვე რაღაცა ურთიერთობებზე, ანუ ადამიანები ხდებიან ჩვენი მიმდევრები, ჩვენი ლიდერობის მიმდევრები, არა იმიტომ რომ უწევთ, არამედ იმიტომ რომ უნდათ რა, ურთიერთობებში ვართ, მოწონთ ჩვენთან ურთიერთობა რაღაცა, ვიზრუნეთ მათზე, რაღაცა ხელი შეუწყეთ რაღაცაში და ბიჭო ეს გარდა იმისა რომ კარგი უფროსია, კარგი ადამიანიც ყოფილა. მე ღმერთო ჩემო რა ადამიანურია და ასე შემდეგ. მესამე საფეხური არის შედეგები რა, აი რო ცოცხლობ იმითი რომ ამ კვარტალში რა შედეგები დავდე. ოღონდ ეს რა შედეგები დავდე შეიძლება ნებისმიერი საშუალებით და ისეთი ოვერთაიმებით და ისეთი წვალებით და ისეთი ნერვების გლეჯ არა მხოლოდ შენი, არამედ ყველასი რომ მოკლედ რაღაცის ხარჯზე დაიდო ეს შედეგები, მაგრამ მოკლედ ამ დროს ჩვენი მთავარი მოტივირებელი არის ხოლმე აღიარება რა. გვაღიარეს, საჯაროთაც გვაღიარეს და დამფუძნებლებმაც შეგვაქეს და მოკლედ ძალიან მოგწონს თავი. მერე გადავდივართ უკვე როცა ჩვენი ლიდერობის მკვებავი არის ხოლმე სხვებისგან ვითარება, როცა ამაში უპოულობთ რაღაცა არა მხოლოდ ცხოვრების საზრისს, არამედ мотивაციასაც რა, რაღაცა კმაყოფილებასაც. და ბოლო საფეხური არის მსახურება რა. ბოლო ანუ ეს რაღაც მეხუთე საფეხური, რომელიც ეხა ბევრი ესეთი კლასიფიკაციებია, მაგრამ ამაზე მაღალი არ არსებობს. და ეხა არ მინდა რაღაც რელიგიურ დისკურსში გადაგვეზარდოს ეს, მაგრამ ეგ არის რა, მე არ მოსულარ იმისთვის რომ ვიბატონო, მოვედი იმისთვის რომ ვიმსახურო რა და მოკლედ ლაოძი არის აქეთ ამ მხრიდან, რომელიც მოკლედ ლიდერი არის, რომლის არსებობა არც კი ჩანს და გარემოს ქმნის რა. გუნცაკს განცდა რომ მე გავაკეთე. ხო, ანუ აღიარება ამ ხალხს არ აქვს. მეხუთე დონის ლეველის ლიდერებს აღიარების მოთხოვნილება აღარ აქვს. ოღონდ ეს გასავლელი გზა არის რა, ეს ვერ დაიბადა. მეხუთე კლასში ვერ გადახტები. ხა არის გამონაკლისები მანდაც რა, მაგრამ ეს საფეხურები უნდა აღიარების მოთხოვნილება უნდა დაიკმაყოფილო, რომ მე გადახვიდე რა. და სხვადასხვა ყველა პროფესიაში ეგრეა რა. აი მეცნიერები მაგალითად ჩემ ძმას ველაპარაკებოდი რა და ჩემი ძმა კი დათოსვარი მეცნიერი მექსიკაში გეოფიზიკოსი მოკლედ მექსიკის უნამის უნივერსიტეტის თენუირებული პროფესორი და მოკლედ აი ამ გეოფიზიკაში დიდი კაცია რა აღიარებები ბევრი სამხრეთ ცენტრალური ამერიკის გეოფიზიკური ასოციაციის საპატიო ვიცე-პრეზიდენტი და მოკლედ რა დიდი კაცია. და რო ვეკითხებ და ამ გზის განმავლობაში ჯერ დოქტორანტურა მერე მოკლედ ეს ხარისხები და ხო ვეკითხები რომ შენი შემდეგი მაილსტოუნი რა არის რა
და მეუნებოდა რა, იქ პანამერიკანის იმის პრიზი, ამის პრიზი, იმას უნდა მივაღწიო, ამას უნდა მივაღწიო და ეხლა ბოლოში რომ ვკითხებ, მითხრა რომ ისენი მყავსო რა, PhD მყავსო რა, 34 და მაგათი დაფრთიანებაო რა. და შენ სიტყვით დამამახსოვრდა, ხო? ხო, ანუ მისთვის ეხლა აღიარება როგორც ასეთი, ეს უკვე ეს არის რა, მისი პერსონალური აღიარება მას დიდად აღარ ამოტივირებს, ამაზე უფრო ამოტივირებს დაფრთიანებული მისი წვლილი რო არის იმის დაფრთიანებაში რა, PhD. ერთიც მინდა ამ თემაზე გკითხო და შემდეგ სხვა თემაზე გადავიდეთ, არის აღიარება, როდესაც ჩვენ გვიკითხავს ბევრი მენეჯერისთვის, ანუ მე და შენ მქონია ესეთი ურთიერთობა, რომ გვიკითხავს და შენ ეკითხები ხოლმე, რაში გჭირდება ეს აღიარება, გარკვეულწილად ხშირად მენეჯერები თუ ნებისმიერი ადამიანი ამას აკავშირებს უსაფრთხოებასთან, რომ თუ არ აღიარებული, თუ მომჩნევენ, უფრო დიდი შანსია რაღაცა კონკრეტულ რაღაც სტრუქტურაში დიდხანს გავჩერდე, დამაწინაურონ, მინიმუმ არ გაუშვან, ხო? შენ როდესაც იძახი, რომ ეს მეხუთე ლეველზე მყოფი ლიდერი, მსახურია, აღიარებას არ ითხოვს. აღარ ითხოვს თვითონ, მაგრამ ბექგრაუნდში მაინც ხდება, ანუ რაღაცა ვიღაცები მაინც მას აღიარებენ და ანუ ყარად არის, იმიტომ რომ ხშირად ხო გვინახავს, რომ ეს იმიტომ არის აქ ლამაზი, რომ მე დავდგი თუ რაღაცა, რომ ძალიან ითხოვენ ადამიანები, რომ მათი გაკეთებული გამოჩნდეს, როგორც ერთის ხრივ როგორც სიამოვნება მიიღოს, რომ მე რო არ ყოფილიყავი, არ ვიცი, ეს არ იდგმებოდა აქ, მაგრამ მეორეს ხრივ რაღაცა უსაფრთხოებას თითქოს აი მე ესეთი საჭირო კადრი ვარ აქ. კი, სწორი შეკითხვა არის რა. პირველი ფას ხო არ იხდიან შემდეგ ესეთი level 5 ლიდერები ხო არ იჩაგრებიან ცხოვრებაში მაგის გამო უსამართლობა ხო შეიძლება რომ ამას მათ მიმართ ბევრ უსამართლობას აქვს ადგილი რა თქმა უნდა მაგრამ პირველ რიგში არავის არ უნდა მოუწოდოთ რომ ყველა უნდა ანუ არაფერი ცუდი იმაში არ არის თუ მეტყვი რომ იცი არ მინდა მე რა მე ხო ანუ ადამიანების მხოლოდ 1%-ია მე ხუთე საფეხურზე ბევრი ვერც აცნობიერებს რომ საერთოდ ეს საფეხურია. ან საერთოდ ის არსებობს. არსებობს თუ არა, ხო რა, იმიტომ რომ კონცეპტუალურად ვერ ხვდები, მოიცა კაცო, თუ ლიდერი, მაშინ მსახური როგორ და აი ფრინველების გუნდური ქცევა, ხო ვიცით, რომ ეცვლებიან ერთმანეთს რა. პირველნი იქნებიან უკანასკნელნი, მოკლედ მიმირბის იქეთ. ხო და აღიარების მოთხოვნილე, ანუ არაფერი ცუდი იმაში არ არის, რომ ეს 4 საფეხურიც კარგი საფეხურია. ეხლა პირველი საფეხური ალბათ ყველაზე ცუდია, იმიტომ რომ მხოლოდ იმიტომ რომ გვცემენ პატივს სხვა ადამიანები, რომ პოზიცია გვაქვს რა. ეს ალბათ ცუდი საფეხურია, თუმცა ესეც გასავლელი საფეხურია. თავარი რაც აქ უნდა ვთქვათ, ეს არის რომ ლიდერობა არ არის მხოლოდ მედროშეობა და წინამძღოლობა. არამედ და ეს ლიდერობა შეიძლება იყოს პოზიციური ლიდერობა ორგანიზაციაში და ეს ლიდერობა შეიძლება იყოს მეგობრების წრეშიც ლიდერობა, ეგეც ადამიანების მენეჯმენტია. აი შენი მეგობრების წრეში ხო გყავს ვიღაცა, რომელიც პირველი გაგახსენდა. აი მაგალითად რაღაცის დაგეგმა როცა გინდა, ვიღაცა ამოგიტივტივდება პირველი, რომელსაც იფიქრებ, რომ აი ამას ვეტყვი და ეს დაგეგმავს ყველაფერს კარგად. ვიღაცა სხვა ამოგიტივტივდება პირველი, რომელზეც იტყვი, რომ აუ რაღაცა მაგრა გამიხარდა ახლა დღეს და ამას მინდა რომ გავუზიარო რა და მოკლედ ტერმინები რომ შემოვიტანოთ, ერთი არის კარგი ივენთ მენეჯერი, მეორე არის კარგი მოტივაციური მენეჯერი, მესამე არის კარგი საოპერაციო მენეჯერი, მეოთხე არის კარგი ფინანსური მენეჯერი, ანუ მეგობრების წრეც ადამიანების მენეჯმენტია რა. თავარი აქ რაც უნდა ვთქვათ არ არის ის, რომ მოდი ყველა წავიდეთ კაცო მეხუთე დონეზე და უმაღლეს საფეხურზე, რა სისულელია. ვისაც უნდა მხოლოდ ის უნდა წავიდეს, ვინც ამას ჩათვლით თავისთვის საჭიროდ. თავარია რომ ვთქვათ, რომ ლიდერობა როგორც ასეთი კლასში, მეგობრების წრეში, სამსახურში, ოჯახში არის სხვა ადამიანების მოტივირება და ზრუნვა და გაზიარება სიხარულის და მოსმენა და გათვალისწინება და არა დომინანტობა. ესეთი რაღაცები უფრო
შეშვენის ლიდერს ვიდრე დომინანტობა. და გასაგებია ეს დომინანტობის მოთხოვნილებაც პრიმატებიდან მოყოლილებული გვაქვს, მაგრამ ლიდერშიპზე როცა ვლაპარაკობთ და მაგიტომ ამბობ რა მე არ ვიცი ეს ისწავლება თუ არა. ეხლა მაგალითად კურსზე რაღაცა თვითრეფლექსიების სავარჯიშოები როცა არის, სისტემა რაღაცნაირად გაძალებს, კეთილი გაგებით, გაძალებს მოსმენას. ისე თეორიულად ჩვენ ხო ვიცით, რომ აი ყველა ადამიანისგან შეგვიძლია ვისწავლოთ რაღაც. ხო, თეორიულად. მაგრამ ეს მხოლოდ თეორიულად ვიცით და ასე თავს ვიწონებთ ხოლმე სადღეგრძელოებში ამ სიტყვებით, მაგრამ ხო, აი ხა შენ კურსზე რადგან გადავედით, მაგას მინდა რომ შევეხო, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მეკითხება ხოლმე მე ხაც რომ გაიგეს რაღაც ბოლო ეპიზოდში შენ იქნები ჩვენი სტუმარი. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ხელმისაწვდომი ხარ მეტნაკლებად და ბევრ ადამიანს შეუძლია რომ ეს კითხვები დაგისვას, მივხვდი რომ არის რაღაცეები, რაც ხალხის ინტერესს იწვევს და შეგვიძლია ამ ფორმატში გავუცეთ ახლა ამას პასუხი. ერთი არის რომ შენი რაღაც ძალიან დიდი გამოცდილებით, რაც გააქვს რაღაც ბიზნეს კონსალტინგი, არ ვიცი, სატელევიზიო პროექტები, თავად მონაწილეობა ამ სატელევიზიო პროექტებში და შემდეგ არის ეს ადამიანის მენეჯმენტის კურსი, რომელსაც უკვე თქვით 10 წელი აკეთებს, დათო გოგიჩაიშვილი. რა არის ის, რაც შენთვის არის ამ პროცესში საინტერესო? იმიტომ რომ გასაგებია რომ ხალხი ვინც ამ ყველაფერს გაივლის, მათთვის ეს ძალიან კარგია, იმ გარემოსთვის სადაც ხვდებიან ძალიან კარგია, ასეც ისიც უნდა ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცა გასაუბრებებით იღებ ამ ხალხს შენ კურსზე ამ მოგზაურობაში. ეხლა 2026 და 2027 წლის მიღებები გახსნილია, ვისაც გინდათ, იმიტომ რომ ესეც ხშირი კითხვა forward G-ზე უნდა დარეგისტრირდეთ. ეს გასაგებია, მაგრამ საინტერესოა შენი მხრიდან, აი შენ როდესაც ესაუბრები, შენ თავს და შენ თვითონ თუ დაფიქრებულ ხარ, რატომ შენთვის რა მოაქვს ამ ყველაფერს რა? იმიტომ რომ ძალიან დიდხანს გაჩერდი, ძალიან მაგრად რაღაცა გაასცემ ამ შენ ცოდნას და არც ერთი კურსი ერთმანეთს არ გავს, იმიტომ რომ რაღაც ბევრი სხვადასხვა ფორმატი, ხა ამას უფრო არ გეკითხები, იმიტომ რომ ეს რაღაც უნდა გაიაროს ადამიანმა რომ მიხვდეს რაზე არის საუბარი, იქ რაღაც შენ როცა ახსენე ხე რეფლექშენები არის რომ კურსი როგორ იწყება, ხალხი აზიარებს თითოეულ кейსზე თავის მოსაზრებას, ეს ცალკე ამბავია, მაგრამ პირადად შენთვის რატო არის ეს? იმიტომ რომ ჩვენ ასევე საქართველოში გვინახავს ბევრი ადამიანი, რომ ძალიან მალე გადაუწყვეტიათ თავიანთ კარიერაში, რომ მოდი ახლა მე თან ლექტორიც ვიქნები, რაღაც ერთდღიან კურსს ჩავატარებ, მე იქაც ვკითხულობ, აქაც ვკითხულობ, იქაც ვასწავლი, ეს კურსი გინდათ ამაშიც მოგამზადებთ. მაგრამ შენ რაღაცა თანამიმდევრულად 10 წელი არაფერი არ შეცვლა იმ გაგებით რომ მარტო ეს კურსი გაქვს, სულ მოტივირებული ხარ და მე Facebook-ზე ან LinkedIn-ზე ვინც მოყვება, Instagram-ზეც მგონი, შეიძლება Instagram-ზე მაგდას არ აზიარებ. Instagram-ზე ახალი ვარ. ხო, იქ რაღაცა ამდენ ადამიანის რაღაცა პირადი ამბები იცი, ხო და აი საინტერესო შენ რამ გაგაჩერა ამ მოედანზე ამდენ ხანს. წიგნი, ყველა ისევე როგორც ყველა ადამიანი არის ახალი წიგნი, ასევე არის ყველა მონაწილე ახალი წიგნი, რომ წაგიკითხო. ხო, ეგ ხო სხვაგანაც სხვა სფეროში შეიძლება გეპოვნა რა. ანუ არ ვიცი ხა რაღაც. კი, თეორიულად კი. შენ თუ რა ყოფილიყავ რაღაც დიდი საკონსულტაციო კომპანია, ყოველი კლიენტი ეს იქნებოდა. მაგრამ აი კურსი რაღაცა ჯადოსნურად მიწებებული ხარ რა. ხო, თვითონ ეს გარემო განაპირობებს იმას, აქ შექმნილი გარემო განაპირობებს იმას, რომ ფაქტობრივად ერთი ორგანიზაციის მენეჯერს როცა ველაპარაკები, ფაქტიურად მთელი ორგანიზაციის შიდა ამბებს ვიგებ. რა დინამიკაა მენეჯმენტი, შესაბამისად ამ ორგანიზაციის კონსულტანტი როცა ვხდები ხოლმე მე, ბევრი რამე თითქოს დაუსწრებლად ვიცი, ეს ერთი. მეორე როგორ გითხრა რა, ერთი მხრივ როგორ განსხვავდება ინდუსტრიების და სხვადასხვა ორგანიზაციული კულტურების ორგანიზაციების პრობლემატიკა ადამიანების მენეჯმენტში. მაგრამ მეორე მხრივ მაოცებს და უკვე 57 ჯგუფი მორჩი, მეორე მხრივ მაოცებს როგორ გავს ერთმანეთს რა. ანუ აბსოლუტურად განსხვავებული და აბსოლუტურად მსგავსია ხოლმე.
გამოწვევები რა. მაინტერესებს, აი ყოველთვის აღმოჩნდება ხოლმე ისეთი кейსი, რომელიც აი ჩახუჭუჭებულია და რთულია და ეგენი ისეთ ყურა, აი მათემატიკა ვისაც უყვარს გამიგებს რა. რთულად იმამდე მისასვლელი ამოცანები ვისაც გვიყვარს, აი ეგეთი რაღაცაა რა, იმიტომ რომ ადამიანებთან გვაქვს საქმე რა. ეს ჩვენ ვართ ირაციონალური, ხშირ შემთხვევაში ურთიერთსაწინააღმდეგო მოსაზრებებით და პოზიციებით ახსავსე, ისე რომ ყველა შემთხვევაში მართლები უნდა გამოვიდეთ მაინც, არალოგიკურ ემოციებით მართული არსებები ვართ რა. და ამიტომ აქ რეცეპტები რა, აქ ამის ლექციის ჩატარება, რომ რაღაც სლაიდები გქონდეს და აქაც წაიკითხო, იქაც წაიკითხო, იქაც წაიკითხო, ცოტა რთულია. ეს კურსი ახლა და მეთანხმები, რომ უფრო გავს საკონსულტაციო მომსახურებას უფრო გავს, ვიდრე კურსს რა, სადაც ახლა შემოდის ვიღაცა ლექტორი ჭკვიანი სახით გოგი ჩაიშვილი, პროფესორი გოგი ჩაიშვილი და რაღაცას ლაპარაკობს და შენი თანამონაწილეობა მხოლოდ იმით შემოიფარგლება, რომ გავიგე და რაღაც ფორმულა ჩაიწეროს, ესე არ არის. იმიტომ რომ აქ ფორმულები მიუხედავად იმისა, რამდენადაც არ უნდა გვიყვარდეს მათემატიკა, ადამიანების მენეჯმენტში მოკლედ მათემატიკა ბევრ რამეს ვერ ზომავს. უფრო თვისობრივი მონაცემები გვჭირდება ხოლმე. შესაბამისად, ეს არილევა რა, როგორც ადამიანის სამყარო, შინაგანი სამყარო არილევა, ეს ინტერესი არილევა რა. 57 ჯგუფი და რა ვიცი. ხო, ანუ შენთვისაც რაღაცა დიდი ინტერესი და აღმოჩენების კიდობანია ეს ყველაფერი და ჩვენ დარწმუნებული ვარ ბევრი მაყურებელი იმიტომაც გვიყურებს, რომ ეს მოისმინოს, მაგრამ არიან ხალხი, ვისაც აინტერესებს, ახლა ტრეილერი უკვე დადებულია, Spotlight-ი 2013 წლიდან ვაკეთებთ ჩვენ Spotlight-ს, 2015 წელს დათო იყო ჩვენი სპიკერი, თემას დაარქვა ასე, მე მარკეტინგის აზზე არა ვარ. უბრალოდ აკოს ვერ უთხარი უარი, ეს ვიდეო დევს YouTube-ზე სხვათა შორის, შეგიძლიათ ნახოთ. და 10 წელია სხვადასხვა სიხშირით, თითქმის სულ ხარ ამ ჩვენ ღონისძიებაზე. და ეს არის შემილია თამამად თქვა, რაღაც ერთადერთი ღონისძიება, რომელიც ასევე შენც ელოდები, ჩვენც გიწვევთ, რაღაც დიდი ენთუზიაზმით ერთვები, ძალიან ემზადები, სხვათა შორის ამასაც გავამ ხელახლა ამ ეპიზოდში, იმიტომ რომ ბევრი ადამიანია, ვინც გვეკითხება, რომ მე როგორ გავხდე სპიკერი, ზოგი რაღაც ეტაპზე ხდება კიდევაც, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გამოკითხვები, ხალხი რაღაც ავსებს ამ ფორმებს, იძახიან რომ ეს მოიწვიეთ ის, მაგრამ ძალიან კარგ გამოსვლებს სჭირდება რაღაც დისციპლინა, მომზადება და ასე შემდეგ. ხა ამაზე არ მინდა ბევრი ვისაუბროთ. ბოლოსკენ უნდა წავიდეთ, მინდა რომ შენი, იმიტომ რომ არასდროს არ გვისაუბრია ამაზე, შენთვის რა არის Spotlight-ი, რატო ენთები ხოლმე, იმიტომ რომ ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ძლივს დაგითანხმეთ საერთოდ ამ სცენაზე გამოსვლით, მაშინ რაღაც ძალიან მარკეტინგ ფოკუსდ ვიყავით ეს ღონისძიება, მერე უკვე რაღაც ყველაფერს შევეხვეთ, რაც შემოქმედებით ინდუსტრიაში გადის და ასევე რომ გითხრა იმ ვიდეოზე, რომელსაც აი ჩვენი საუბრის შემდეგ პირველად ნახავს ჩვენი YouTube მაყურებელი, ეს არის გოგიჩას რეპი. კარგ მენეჯერი. ეგ რომ ყოველ წელს ვერთვები ხოლმე Spotlight-ზე და მოკლედ მხოლოდ Spotlight-ზე ვერთვები ხოლმე რა. სპიკერი მე არა ვარ და არ დავდივარ ესე რა. ჩვენთან მობძანდით და მოდი ლიდერშიპზე გველაპარაკეთ ან გუნდურობაზე და არა იცით არა ვარ სპიკერი. კარგია რომ ესე საჯაროდ თქვი ამას გაუგზავნი ხოლმე, იმიტომ რომ ხალხს გონია რომ ხარ და არ მიდი. არა, მე ვარ ტრენერი და ორგანიზაციული კონსულტანტი, მენეჯმენტ კონსულტანტი, უფრო ვიდრე სპიკერი. თუმცა აკო ეხა არ მოგწონს ხოლმე შენ ესე საჯაროდ შექება, როცა გაქებ, მაგრამ ერთ-ერთი ცოტა ადამიანთაგანი ხარ, ვისაც უარს ვერ მეუბნები რაღაცებზე და ეს იყო 2015 წელს და ზუსტად ის სახელს დავარქვით მაშინ, ეს მართალი იყო რა, მე მარკეტინგის აზრზე არა ვარ, უბრალოდ აკოს უარი ვერ უთხარი და იმ წელს best speaker-ი გავხდი და რაზეც მე შენ დიდი შენიშვნები მიიღე, რომ ვინ მოგვითრია კაცო ეს არა მარკეტერი საერთოდ. იმიტომ რომ მენეჯმენტ პერსპექტივა. ეხლაც მენეჯმენტ პერსპექტივა, ჩემი აზრით რაღაცა მოკლედ Spotlight-ი პირველ რიგში გახდა რაღაცა ისეთი პრესტიჟული, რომ ბილეთებზე რო დიდი ამბავია და რომ გირეკავს ყველა, რომ არიქა და მეორე დღის დამატებას რო გთხოვენ ხოლმე. შეიძლება ხვალაც გამოვიდეს იგივე სპიკერები. კიდევ ერთი დღი მაყურებელთა თხოვნით, კიდევ ერთი დღით დამატებით.
ხო და ძალიან პრესტიჟული გახდა და თან თვითონ Spotlight-ი რაღაცა ჯადოსნური ისა აქვს, მიზიდულობა აქვს რა. გარდა შედეგებისა და რაღაცა მოკლედ ამ შთაგონებების გაზიარებისა, რაღაცა აუხსნელი მიზიდულობა აქვს, რომ ყოველ წელს ხარისხს ინარჩუნებს და ეს მართლა მოსალოცია. მადლობა. ჩემს გამოსვლებს რაც შეეხება, ხო, ძირითადად ბუნებრივად ალბათ მაინც მენეჯმენტ პერსპექტივით და მენეჯმენტ კუთხით გამდიდრება. ეხლა შარშან მაგალითად როგორია იდეალური სამსახური გახსოვს, ეს მენეჯმენტ პერსპექტივა იყო, როცა დამფუძნებლები არიან, ვინც გვიქმნიან გარემოს და იქ დარბაზიდან რო ვიმღერეთ ერთად და ამბავი რა. ეს ვიდეოც ხოთა შორის გვიდევს YouTube-ს. წინა წლის, ხო. და წელს იყო ეს განსხვავებული, ხო, აი რატო მოგინდა რაღაც ამ ფორმით იმას ერქვა რა და როგორ. ანუ ეს სპიკერებისთვის ძალიან აქტუალური რა, რომ სათქმელი რა არის და როგორ ვამბობთ, ანუ რას ვამბობთ და როგორ ვამბობთ და მოკლედ სხვადასხვა მაგალითები და ბოლოში ბუნებრივად მოდი კარგ მენეჯერებს უმღეროთ რა. აი კარგი მენეჯერი რას ნიშნავს და კარგ მენეჯერზე სიმღერა არ აგვაქვს რა, რომ შეგეძლოს, რომ აი შენი კარგი მენეჯერი თუ ყავს, ესეც ჩაუგდო ეს ვიდეო და დათაგო და უთხრა, რომ აი შენზეა. ან თუ პირიქით ცუდი მენეჯერი ყავს, დათაგო და ჩაუგდო და უთხრა, რომ შენზე არ არის. ესეთი რო გახდები მერე მოგიძღვრია ამ სიმღერას. და ეს დიტო ტიკარაძის დახმარებით რა, დიტო ტიკარაძეში აღმოვაჩინე ფარული პოეტური ნიჭი. და მოკლედ ისა რა, ეს სიტყვებს აძლევ და ლექსს გიწერს. ესეთი უნარი აქვს. კარგსთან. და წელს გავურთულე. ChatGPT-ია, ხო? Gemini უფრო რა. და წელს გავურთულე და უთხარი, რომ მე სიტყვების ნაცვლად მოგცემ იდეებს და აბა თუ გამოგვივა რა. და მე ამაზე რეპს რო განსხვავებული ფორმა იყოს და იდეები უთხარი არ აზეს ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ რა, რომ კარგი მენეჯერი ისაა, რომელიც მსახურია უფრო და არა დომინანტი, კარგი მენეჯერი ისაა, რომელიც გუნდს აერთიანებს და გუნდი ბედნიერი ყავს, ანუ მხოლოდ შედეგები არ არის მისი ამოსავალი წერტილი და წარმატების წინაპირობა და განმაპირობებელი და განსაზღვრელი. კარგი მენეჯერია ის, რომელსაც ჯერა გულით რომ თუ მარცხია, მაშინ ეს მე დავმარცხდი და თუ გამარჯვება, ეს გუნდმა გაიმარჯვა. ოღონდ ჯერა გულით ამ სიტყვების ფილოსოფიის და არა ისე რომ ამას იყენებდეს რაღაცა პიარისთვის რა, რომ ძალიან ხშირად ხომ მოგვისმენია, რომ არაკაცო ჩემი გუნდის წევრების გარეშე მე ვერაფერს ვერ შევძლებდი, მაგრამ სინამდვილეში ეს მედიდურად გულისხმობენ, რომ აი რა ეშველებოდა ეხა გეხვეწები ამ საწყლებს მე რო არ ყოლოდი რა და მოკლედ ესეთი რაღაცეების თუ გჯერა და მოტივირების და სხვისი სიხარულის და გუნდი რო ჩათვლის რომ მოკლედ გუნდია მთავარი და ასე შემდეგ ესეთი რაღაცები ამ ყველაფერზე მოგიდა რომ რაღაცა რეპის კარგი მენეჯერი ხარ ხო და ეს იდეები ვუთხარი აი რაზეც ვილაპარაკეთ ეს მსახურება რაზეც ვილაპარაკეთ რომ ეს გათითო კაცება გვაოხერტიალებს ეს გიზონიშნიანიძის ციტატა მოკლედ ასე შემდეგ და აბა თუ გამოგვივა მეთქი რა და მომეწონა ძალიან რა და მომეწონა ძალიან მე მელოდია მისამბები მუსიკა და ბოლოში ხო გამოვიდა ესეთი რეპი რაზეც საუბრის დასაწყისში შენ წარმადგინე რომ რეპერი დავით დათო გოგიჩაიშვილი გვაქვს უბრალოდ და ექსკლუზიურად მის რეპსაც მოვისმენ ხო რაღაცა ის ვიფიქრეთ რა დღე დადგა ჩემ ცხოვრებაში რომ რეპით წარმადგინე ხო ძალიან ბევრი ვალი გვაქვს რაღაც Spotlight-ის ვიდეოები გვაქვს ეტაპობრივად გეგმავთ ამ ყველაფრის გამოქვეყნებას რა თქმა უნდა რაღაცა გამოქვეყნება რაღაცა ჩვენ არქივში დარჩება ეს რაღაც დიდი გადაწყვეტილებები არის და ეტაპობრივად მოხდება ეს ყველაფერი მაგრამ ეხა გვინდოდა რადგან ინტერესია ჩვენც რაღაც YouTube-ზე გადმოვედით მოდი ეს ნაწილი გავაკეთოთ ეხა ჩვენი YouTube მაყურებელი ნახავთ ამ ვიდეოს ეს არის მხოლოდ რეპის ნაწილი ანუ სადაც კარგ მენეჯერზე არის რაღაცა ბიტი თავისი ტექსტით სხვათა შორის ტექსტიც ეწერებათ შეგიძლიათ აყვეთ ვინც არ იყავით Spotlight-ზე და ასეთი ბევრია, იმიტომ რომ უბრალოდ დარბაზში ვერ დავტიეთ იმდენი ადამიანები, ვინც ვერ იშოვა. ხო, რაღაც წინაც უძღოდა რაღაც ბევრი საუბარი ამ ყველაფერს, მაგრამ თქვენ ნახავთ მხოლოდ ამ სიმღერის ნაწილს.
შენ მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრა 2025 წლისთვის და მე მგონი როგორც ტრადიციაც გვაქვს სპოტლაიტობაზე, ასეთივე ტრადიცია თუ ჩვენი იუთუბერობა გაგრძელდა და რაღაც მიზანი გვაქვს რომ 2026 წლის ბოლოს 100,000 გამომწერზე ავიდეთ და გქონდეს ეს YouTube ღილაკი. როგორც ამ რად გვინდა არ ვიცი, მაგრამ როგორც ამ კურსზე გვაქვს ეს რო ხო იცი ლევანი ერთი ჩვენი მეგობარი ერთ-ერთი ორგანიზაციის დირექტორი მეკითხება რომ 36 ჯგუფში იყო. ხო და ერთ-ერთ მათ შეკრებაზე მივედი და რამდენ ჯგუფს ეხავ რომელი ჯგუფი ეხავ მაშინ 42-43 მქონდა რა ამ დღეს და რომ რამდენ ჯგუფს აპირებო და არ ვიცი მეთქი ლევან ეხა ესე როგორ გითხრა და არა აი მაინც რამდენსო და მე ვთხარი რა ვიცი აი სანამ არ მომბეზრდება ხომ იცნობ როგორც ვარ და არა მაინცო და მე ვთხარი ავიკვიატებ მაშინ რადგან ესე აქტიურად მეკითხები 100 ჯგუფს გავაკეთებ თქო მოიცა მე წყვეტოს აღარ აკეთებო მეო და ვთხარი ბიჭო სანამ 100 ჯგუფამდე ავარ აი რაში გაინტერესებს არა ჩემი შვილისთვის მინდა მე და ჯერო პატარა 11 წლის არის ხო და იგივე მინდა რომ ესე იგი 100,000 კი არა და მილიონი მომხმარებელიც გისურვო, იმიტომ რომ YouTube არის მომავალი და დიდი ტრენდია და სწორს აკეთებ რომ YouTube არხს უფრო აქტიურებ და ყოჩაღ და გისურვებ რომ ხო რა 100,000 კი არა და გაცილებით მეტი 1000 დიდი მადლობა ხო 100,000 მივიღებთ ღილაკს ჯერ 100,000 მივაღწიოთ ამიტომ ეხლა ვნახოთ ვიდეო, სიმღერა, მანამდე არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და სხვა ექსკლუზიურ კონტენტსაც შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა პირიქით აკო. მაშასე. ოდა კარგ მენეჯერს. ყველაფერზე გვაქვს სიმღერა წვიმაზე, მონატრებაზე, სიყვარულზე, ღამეზე ერთი რეპი უნდა გქონდეს კარგ მენეჯერს ინტერაქციას რაც შეეხება არ შეგაწუხებ და არ გეტყვით რომ ეხლა ყველამ ერთად ვიმღეროთ უბრალოდ ეს იყოს რა თავების გრე სიმღერას შენთვის ვღერი თუ ხარ კარგი მენეჯერი თან მსახური თან ლიდერი გონიერი ზომიერი შენ არ გიკვირს არაფერი გაინტერესებს ყველაფერი იმიერი ამიერი რეპი მრავალჟამიერი შეგიძლია გაარჩიო მოყვარე და მტერი გუნდის მარცხზე იყო სრულად პასუხისმგებელი არასოდეს ფიქრობდე რომ მაგარი ხარ ყველაზე და მუდმივად მუშაობდე თვითგან ვითარებაზე რუსთველის დარაბარები შენთვის აქტუალურია რასაც აგასცემ შენია რაც არა დაკარგულია შენგან ყველა ელის მისცე პასი კალათბურთში ხელით ფერწერაში ფერით მუსიკაში ბგერით კაცება გვაოხერტიალებს ვიცი ამ ცხოვრების მე ავან ჩავანი რაც ყოფს კი არა რაც გვაერთიანებს ის არის ვთავარი გიზონიშნიანიძე გვაკვალიანებს მენეჯერი გუნდს აერთიანებს გუნდი წისქვილის ქვას დაატრიალებს თებს გადადგამს და გადაატრიალებს შენი მისია კი იმაშია ყველას შეუქმნა მოტივაცია თუ გაიმარჯვებ როგორც სპორტშია მთელ გუნდს შეხვდება ეს ოვაცია ერთი ბგერით ვერ შედგება ორკესტრი და სიმფონია მრავალხმიანი სიმღერა ქართული პოლიფონია Ranina Reno Ranina Reno Ranina Reno Ranina Am simღერას შენთვის ვღერი თუ ხარ კარგი მენეჯერი
კაცრი და გულის ხმიერი და ყავს გუნდი ბედნიერი აქამდე არ ვინ გიმღერა რეპი ჯაზი ან ოპერა და შენზეა ეს სიმღერა ყველა სიტყვა ყველა ბგერა შენ ხარ რითმა ლექსში სწორი სიტყვა ტექსტში სანაყოფე ტოტი და მუსიკის ნოტი მეტი რა ვთქვა ამ ერთ რეპში მოკლე დროში და ჩქარ ტემპში დანარჩენზე ვიწრო წრეში ადამიანების მენეჯმენტში დიდი მადლობა. დავიწყოთ ყველაზე დიდი unboxing-ი მარკეტერის ისტორიაში. არ მინდა რომ YouTuber-ს ეგონოს, საერთოდ წარმოდგენაც არ გვაქვს. შეიძლება ვიღაცებს ჩვენზე უფრო დიდი unboxing-ები გაუკეთებიათ, ან ეხლა აკეთებენ. ყველას რესპექტი. ჩვენ პირველად ვაკეთებთ ამას. აქამდე რაღაცა ეს საჩუქრები ძირითადად ზიარდებოდა მარკეტერის Instagram-ზე, stories ფორმატში, პირადი მადლობებით და მივხვდით, რომ ძალიან დიდ დაინტერესებას იწვევს. სანამ დავიწყებდეთ უშუალოდ აი ამ საჩუქრების გახსნას და ყველაფერს ნახავთ, რაც აქ არის, მინდა მოგიყვეთ მოკლე ისტორია, რომელიც გავარკვიეთ, რომ დაახლოებით 2000 წლებიდან იწყება აი ეს კომპანიებმა, რომ ერთმანეთისთვის დაიწყეს საჩუქრების გაგზავნა. ერთ-ერთი ფლაგმანი ამ ამბავში იყო Geocell-ი. სწორედ Geocell-მა დაიწყო პირველმა საჩუქრების გაგზავნა კომპანიისთვის. შეიძლება ვცდებოდე, თუ ვცდები დააკომენტარეთ და როგორც გავარკვიეთ, Geocell იყო სწორედ პირველი კომპანია, რომელმაც დაიწყო კომპანიამ, რომ დაიწყო მეორე კომპანიისთვის საჩუქრის გაგზავნა და ეს ხდებოდა როგორც ახალ წელს, ასევე აღდგომას. როგორც დაგპირდით, ეხლა ვეცდებით გავხსნათ, მეც პირველად ხსნი, არ ვარ ის ადამიანი, რომელსაც შეუძლია რაღაც სუპერ ემოციებით გამოხატოს საჩუქრებზე, ამიტომ არ გეგონოთ რომ რამე არ მომეწონა, ან შეიძლება ძალიან გავგიჟდე ხოლმე საჩუქრებზე. და რასაც ვეცდები ახლა ამ ვიდეოში არის რომ გაჩვენოთ რა დევს ამ ყუთებში. დავიწყოთ მეგა unboxing-ი. პირველი ხელს მოვკიდებ აი ამ ვერცხლისფერ ყუთს, რომელიც არის როგორც ხვდები, საქართველოს ბანკისგან, ესეთი ლამაზი ჟინის ქურთუკი, შვენიერი, რა ვიცი, ეგრე გაჩვენებთ, იმედია ხედავთ. აქეთ დავიდო. ისევ შეხე იმაზე ვფიქრობ, ეს ყველაფერი როგორ დავახარისხო მე ჩემს ზურგს უკან. აქამდე არ მქონია ესეთი ძალიან ლამაზი სტიკერები და ძალიან კარგი მესიჯი ამ ახალ წელს, ნაკლები შეზღუდვები, მეტი შესაძლებლობები, ნაკლები არ გამოვა, მეტი ასრულება, ნაკლები გაჩერება, მეტი წარმატება, ნაკლები დაბრკოლება, მეტი ჟინი. შვენიერი, ეს დაიდებს ჩვენს არქივში ბინას. შემდეგი საჩუქარი არის Stipfold-ისგან, ეს გაჩვენეთ კიდევაც სტორიში. ეს ცოტა ისე გამოვიდა, რომ ძალით ვიჩუქეთ. ჩვენ ღონისძიებაზე ქონდა ბექაპ ხაკაძეს მოტანილი. არის მომავლის სახლის კონცეფცია და ეს ნიუთიც გადმოინაცვლებს მარკეტერში. აი აქ განთავსდება და შევინახავთ ისტორიასავით. გავხსნათ კიდევ ერთი საჩუქარი, რომელიც ახლოს მაქვს, ყველაფერს გადავწოდები, რაც აქ არის, იმიტომ რომ ვიცი, რომ გაინტერესებთ. Greenway, აგერ ზისგან დამცავი, სხვა შორის ზამთარში და ზაფხულში ძალიან საჭირო ნიუთია. კიდე რა შეგხვდა Greenway-ისგან? პირველადი დახმარების ყუთი, აუცილებელი. ეს ძალიან კარგი ინიციატივაა და სხვათა შორის ჩვენ ღონისძიებაზე ყოველთვის spotlights გულისხმობ, ვფიქრობთ ამ პირველადი დახმარების არსებობაზე იქ. ანუ შეგხვდა პირველადი დახმარების ყუთი, კიდე ერთი ყუთი, ამას გავხსნით ცოტა ხანში. ეს არის დასამუხტი ავტომობილის, ანუ რაღაცა თუკი აკუმულატორი დაგვიჯდა და თერმოსი
შვენიერი საჩუქრები. დიდი მადლობა Greenway-ს აქედან და რა თქმა უნდა, ჩვენს ქალაქში რაც ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანია, ტელეფონის ნომრის დასატოვებელი, რომ თუ კი ცუდად დავაპარკინგებთ, შეძლონ ჩვენი პონი. გადავედით, ისევ ავტომობილების თემაში ვართ, Toyota, ცენტრი Tegeta, ღვინო, წინანდლის მამულის ღვინო, რაღაც მარკეტერი აქ აწერია, შვენიერი, დიდი მადლობა Toyota-ს და ესეთი ნახატიც გვაქვს Toyota-სგან. Toyota ცენტრი Tegeta, ირაკლი კახაბრიშვილი. კახაბრიშვილი ალბათ ეს არის მცირე ისტორიით. იაპონური აქცენტი. ძალიან ლამაზია, ძალიან დიდი მადლობა. გავაგრძელოთ მეგობრებო. მე თან ვეცდები რომ ეს გადავახარისხო. ესეთი ლამაზი ყუთი მივიღეთ სასტუმრო ტელეგრაფისგან. და ღვინო, შვენიერი, leading ჰოტელი. დიდი მადლობა. ეს ღვინოც დაგემოვნდება ამ ახალ წლებში. ესეც გადმოვდოთ. Next-ის საჩუქარი გავხსნათ, წითელი ყუთი. გავხსნათ რა ხდება. ვაუ. ესე გადმოვატრიალებ. მოეს შამპანიური, რომელიც ახალი წელს ძალიან მნიშვნელოვანია. Next-ის ბურთი ნაძვის ხესთვის. ჩვენ ნაძვის ხე არ გვაქვს, ზეთის ხილის ხე გვაქვს და რაღაცნაირად დავკიდებთ აქ. კიდე მეორე მოეს შამპანიური. აქ ნახოთ რა დევს. ოპა. ამაზე, აი, ჩურჩხელები. ძალიან ლამაზი, საყვარელი პატარა ჩურჩხელები. აგერ გვყავს მაკნატუნა, ესეთი რაღაცა, შვენიერი. და კიდე ერთი ყუთია, გოზინაყი. გოზინაყის გარეშე არ გამოდის. სანამ გადაღებას დავიწყებდეთ, ჩემმა გადამღებმა ჯგუფმა მითხრა, უეჭველი რომელიღაც ყუთში იქნება საჭმელებიო და ჭამა არ დაიწყო, თორემ ვერ გადავიდეთ. ამიტომ გოზინახს აუცილებლად დავაგემოვნებთ, მას შემდეგ რაც ეს გადაღება მორჩება. აი ესეთი გამოცდილება, სიმართლე გითხრათ, არ გქონია, რომ ამდენი საჩუქარი ასე კამერის წინ უნდა გავხსნათ და ამიტომ თუ მოგწონთ ეს ვიდეო და ამ ტიპის ვიდეოები, ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ დაგვიკომენტაროთ. პრინციპში იმასაც მოვისმენდი, რომელიმე კონკრეტული საჩუქარი თუ მოგეწონათ ამდენი ყუთიდან და მადლობა ყველას. თვალშეშ მადლობა ყველას, ვინც გამოგვიგზავნა და მადლობა იმ ხალხსაც, ვინც რაღაც ყურადღება გამოხატა, წერილი მოგწერა, ძალიან ლამაზი ბარათი გამოგვიგზავნა, უბრალოდ მოგიკითხა და კარგი გვისურვა. შემდეგი საჩუქარი არის საქართველოს საბანკო ასოციაციისგან. დიდი მადლობა. ესეთი თეფში მივიღეთ. და რო არ გამომჩეს კიდე რა ჭიქა. ხმები, გესმით ალბათ. ეს არის ასოციაციისთვის შეიქმნა ეთნო დიზაინს შეუქმნია ეს ყველაფერი. ვა, ძალიან მაგარია, მთელი ისტორია მოყვება, ძალიან უნიკალური საჩუქარია ნამდვილად. ისე ზოგიერთი კომპანია აკეთებს აქცენტს ისეთ საჩუქარზე, აი წლები რო გექნება და რო გაგახსენებს თავს. ზოგიერთი არის რაღაცა იმ წელსვე, რომ შეგიძლია მიირთვა და ააგემოვნო. შემდეგი საჩუქარს მოვკიდოთ ხელი, Infinity Ventures Holding, აი ზუსტად ამაზე გადავიდეთ. ძალიან მაგარი ღვინო. ღვინო ისე პრინციპში ყოველთვის კარგი საჩუქარია. შენი საახალწლო საჩუქარი წელს სიკეთედ გადაიქცა, ხო, შვენიერი. დაასკანერე სანახავად. აქ რაღაცა Infinity Ventures Holding-ისთვის ქველმოქმედება უკვე საახალწლო ტრადიციად იქცა. ხო, ანუ აქ რაღაცა კიდე ხდება, ეხა უნდა დავასკანეროთ. ამიტომ მადლობა Infinity Ventures, ეს ღვინოც აქეთ გადაინაცვლებს. გადავიდეთ შატო მუხრანთან. მაპატიეთ თუ ვინმე შემეშალა და არასწორად გამოგაცხადეთ, მაგრამ ეს არის ნამდვილად შატო მუხრანი და ვა, რა მაგარია? საიდუმლო კოლექცია. აი ესე აწერია ამ ღვინოს საიდუმლო კოლექცია და რა ღვინოა ბოლომდე არ წერია. ამას აუცილებლად მალევე დავაგემოვნებთ. ამ საიდუმლოს მალევე გავიგებთ. გადავიდეთ White-ზე. ეს არის ძალიან საინტერესო ახალი ჟურნალი. რომელიც გამოჩნდა ქართულ მედია სივრცეში. ძალიან გემოვნებიანი, ანუ ერთი სიტყვით, ეს არის ძალიან გემოვნებიანი. თუ ჩემი არ გჯერათ, აუცილებლად გადახედეთ მათ Instagram გვერდს, მე მაპატიეთ, შეიძლება სხვა სოციალურ ქსელებშიც აქტიურად არიან, მაგრამ Instagram-ზე ხდება. გავხსნათ, რაღაც საგულდაგულოდ არის დაწებებული. იმედია გესმით ეს ხმები. გავხსნათ, ვაუ. აი, გავხიოთ. ვაუ. კარგია. სტიკერები. დიარაკო, ანუ პერსონალიზებულია. გილოცავთ ახალწელს, გისურვებთ საუკეთესოს, ლაშასგან, მადლობა ლაშას და
ესეთი ჟურნალია ლამაზი, რომელიც არის ცარიელი. და აქვს წინა სიტყვაობა, რომ ემზადებიან, რომ ეს ჟურნალი გამოვიდეს, თუ არ ვწდები ეს გეგმა არის, რომ იყოს ბეჭდური მედიაც, გარდა იმისა, რომ ციფრულ სამყაროში არიან, გამოგვიგზავნეს ცარიელი ჟურნალი, აი თუ ხედავთ, არც ერთი გვერდზე არაფერი არ არის და გვთავაზობენ, რომ ჩვენ თვითონ შევავსოთ იგი. და როდესაც დავასრულებთ, ანუ შეგიძლიათ ჩანახატებს, ტექსტებს გავაკეთებთ, გვთავაზობენ, რომ გამოგვიგზავნეთ და we will celebrate your version. ანუ შენ იმას ვიზეიმებთ და ამ ექსპერიმენტს აუცილებლად გავაკეთებთ და ნახოთ როგორ გაგრძელდება. ანუ ეს არის საჩუქრის მაგალითი, რომელიც გამოგიგზავნეს, შენგან რაღაცას ელოდებიან და შემდეგ კიდე რაღაცა მოხდება. ის სხვა სერიებში ვნახოთ მოკლედ როგორ გავითარდება. ამჟამად არის ესეთი ჟურნალი და შიგნით თეთრი გვერდები. ხო, ეს გვაქვს პრინციპში ეს არ არის საახალწლო საჩუქარი, უბრალოდ გვაქვს და ყველა ქართველი YouTuber, influencer, არ ვიცი, ადამიანისგან განსხვავებით, ეს არის კენას საჩუქარი და ყველამ დალეწ. და ჩვენ ყველასგან განსხვავებით ის არ დავლეწეთ. ეს გვაქვს, ესეც რაღაც ახალ წელს არ უკავშირდება, მაგრამ არის აი ესეთი. აწერია გამარჯვებას რა უნდა და მოყვება ჩაქუჩი. ეს უნდა დაამტრიო, შიგნით არის მოსაწვევი. ყველასგან განსხვავებით, იმედია ჩვენს გარდა ვიღაცამაც შეინარჩუნეთ, მაგრამ ჩვენ შევინარჩუნეთ, არ დაგვიმტრევია და წლების შემდეგ ჯერა რომ აუქციონზე გავყიდით. აი ამ ნიუტს, ამიტომ ასეთ შეგვიძლია შევხედოთ. იმიტომ რომ ნახეთ ეს ხება, რომ დალეწეს შიგნით რაც იყო, ინტერესი გაქრა. და გადავწყვიტეთ, რომ ამ ფორმით შევინახოთ. სოლოსთან გადავიდეთ. ესეთი ლამაზი ყუთია, მადლობა სოლოს, მთელი გუნდის სახელით. ვა, ძალიან ლამაზია, ალბათ ნახეთ საქართველოს ბანკის ზოგადად მთელი რეკლამა ეს კობის თემაზე, ჯორჯ კობი, რომელმაც ეს საახალწლო საჩუქრები გამოიგონა და განათება და ასე შემდეგ. გვხვდება აი ესეთი საახალწლო საჩუქარი, ესე ნაძვის ხე გვჭირდება ოფისში. ეხლა გვაქვს ზეთისხილის ხე და მეორე არ ვიცი ის რა ხე არის. მაგრამ რაღაცა კარგია და ესეთი ღვინოც და რა თქმა უნდა ძალიან კარგი და გემოვნებიანი მენსას გადასაფარებელი. დიდი მადლობა სოლოს. ესეთი წერილიც შეგვხვდა, რომ გვილოცავენ ახალ წელს. ესეც გადავიტანოთ აქეთ. ეხლა კი გავხსნათ საქართველოს ბანკისგან გამოგზავნილი კიდევ ერთი საჩუქარი. სოლო და საქართველოს ბანკი ჩვენ რაღაც ბევრი ვართ ოფისში და სოლომაც გამოგვიგზავნა, საქართველოს ბანკმაც არ გაჩერდე ბრენდირება. არის ესეთი ყუთი, მაგრადებს, ვა, ძალიან ლამაზი თერმოსი, არ გაჩერდე. დიდი მადლობა, ძალიან ლამაზია მართლა და ფერიც ძალიან განსაკუთრებული. კიდე ამ ყუთში ხვდება, ალბათ ეს არის ჰუდი, შევხედოთ ჰუდს, თამასაც არ გაჩერდე წერია, აი არ გაჩერდე. რა გაგვაჩერებს? კიდე რადეს ამ ყუთში არის ესეთი სტაფილოსფერი, ჯერჯერობით რაღაც, მართლა არ ვიცი ეს რა არის. ალბათ საწვიმარი? ხო, საწვიმარი. ვაუ, მაგარია. თან ძალიან მოდაშია რაღაც ხა ესეთი ნათელი ფერებით ქუჩაში მოძრაობა და წვიმიან ამინჩი, მოკლედ ეს გამოგვადგება. კიდე რა მეხوار. ესეთი არ გაჩერდე, შვენიერი ბლოკნოტი. იმედი არაფერი არ გამოუჩა. დიდი მადლობა საქართველოს ბანკს კიდევ ერთხელ. ესეც აქეთ გადავდოთ. ეს არის PSP, ბოდახოთ PSP-ს საჩუქარი. ყუთი ძალიან ლამაზია, რაღაცნაირად ანათებს ახლა შუქზე ირეკლავს და აი თუ ხედავთ, ახალი წელი ახლა იწყება. 2026 წელი, შვენიერი. ოკეი, ლავაცა, ყავა, შვენიერი, ძალიან გჭირდება და ეს არ ვიცი რა არის, all around safe block, dermatological tested, ოკეი, მესა. ვა, ეხლა თან ვცდილობ რომ მალე გითხრათ რა არის, მაგრამ რაღაცა კარგია. ეს ყუთიც გავხსნათ. ხელის კრემი ალბათ. Yes. შვენიერი. კიდე დეტალურად ჩაგახედებთ ამ ყუთში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საჩუქარია. არის დუშგელი, BB კრემი, snail repair. ძალიან ბევრი კრემია. ხალხო, მე ამისთვის არ ვიყავი მზად. ოკეი, ესეთი ჩანთაც არის, სადაც შეგვიძლია ეს ყველაფერი განვათავსოთ, იმედია ჩანთაა. აპატიეთ გამოუცდელობისთვის, აჰა, კი ბატონო, ჩანთაა. და detox anti pollution, შვენიერი, კი ბატონო.
ოულს კი ყველა კანის გასაწმენდი. ანუ ჩემზე დარწმუნებული ვარ უკეთ იცით ყველამ ეს რა არის. ძალიან დიდი მადლობა PSP-ს. ვახ, რამდენი საჩუქარია მართლა. ძალიან მაგარია. შვენიერი. მოკლედ მთელი 5 საჩუქრების მადლობა PSP-ს. არა მარტო საჩუქრისთვის, საერთოდ წელს რასაც აკეთებს PSP მაგისთვისაც დიდი მადლობა. გადავიდეთ შემდეგ საჩუქარზე, კონცეპტისგან არ გვაქვს ეს შემდეგი საჩუქარი. ძალიან ლამაზი შეფუთვაა, ძალიან საყვარელი. გავხსნათ აბა რა ხდება ამაში. ვა, ძალიან საყვარელი, საშობაო, საახალწლო საჩუქარი. თამარ კვესიტაძის მიერ დამზადებული, ძალიან ლამაზი. ჩვენ ზეთის ხილზე განვათავსოთ ეს. ნაძვის ხე არ გვაქვს, როგორც ვთქვი. იმდენჯერ გავიმეორე, შემდეგ წელს შეიძლება ბევრი ნაძვის ხე გვაჩუქროს. სხვათა შორის M კვადრატმა გვაჩუქა ნაძვის ხეები. ეხა ღონისძიება გქონდა Home-ის და ძალიან ველოდებით ეს პატარა ცოცხალი ნაძვები ძალიან კარგი საჩუქარი იყო, როდის გაიზრდება. მადლობა M კვადრატის გუნდს ამისთვის. გადავიდეთ Porsche-ზე. Porsche პირდაპირ გაგებით Porsche გვაჩუქა. ჯერჯერობით მხოლოდ ვა, რა საყვარელი Porsche-ა 911 ნაძვის ხიანი. მაიცა, ის არ დავაზიანოთ. მე იმ ბავშვობას განვეკუთვნები, რომლებსაც აი ესეთი ავტომობილები სულ ყავდათ რაღაც საკოლექციოდ, არასდროს არ ხსნიდით და ესე ვინახავდით და ჩემი შვილების თაობა ასეთი მანქანებით თამაშობენ და ძალიან შურს მათი. ნუ ჩვენ რადგან ძველ თაობას წარმოადგენთ შედარებით, ამას ჩვენ კოლექციაში შევინახავთ და არ ვითამაშებთ. ესეთი სილამაზეა, ეს დავდოთ. აგერ და გარდა ამისა, რა გვაქვს კიდე აქ? აჰა, Porsche და Ambience. ოკეი, ეს გავხსნათ, ესე გავხსნათ. აბა რა არის აქ? რა იქნება ალბათ? შოკოლადები. ოკეი, შვენიერი. მე როგორც გაგაფრთხილეთ, ეხლა ძალიან მინდა ამის დაგემოვნება, მაგრამ გადამღებმა ჯგუფმა მითხრა, გადაცემაში ჭამა არ დაიწყო, თორე ვეღარ გადავიღებთ. დიდი მადლობა Porsche-ს. შემდეგი საჩუქარი გვაქვს Isipar-ისგან. დიდი მადლობა Isipar-ის. H24, შვენიერი სუნამო, ვიდეოთი სუნს ვერ გადმოგცემთ, მაგრამ ესეთი კარგი საჩუქარი მივიღეთ. მადლობა Isipar-ის გუნდს. ესეც აქეთ გადავდოთ. გადავიდეთ შემდეგ შავ ყუთზე. რა არის რადევს შავ ყუთში? ეს შავი ყუთია, მაგრამ ალბათ უკვე ყველა მიხვდით ვის ეკუთვნის ეს შავი ყუთი და ეს არის Mastercard-ი. ნახოთ რადევს Mastercard-ის შავ ყუთში. ისიც აქეთ გადავაგდოთ. ვა, რაღაცა. მოისალოცი ბარათი. ესეთი ყურსასმენები ალბათ. Yes, ყურსასმენები. ეს ხოთი შეიძლება ძალიან კომფორტული დეტალია, ეს არის ტელეფონზე რომ აგრდება და თან საფულეროა ბარათებისთვის. კი ბატონო, გამოსადეგი ეს არ ვიცი რა არის, მაგრამ აი ამ ნიშნით ხვდები რომ ალბათ power bank-ია. და აქეთ რა გვაქვს? რაღაცა დიდი დევს კიდე. აჰა, კი ბატონო, შვენიერი. აჰა. ვა, ძალიან საინტერესო, არ ვიცი ხა ეს რამდენად ჩანს. ეს არის თერმოსი და გვაჩვენებს ტემპერატურას. ანუ პირი რო არ დაიწვათ ან არ გაიყინოთ, წინასწარ ხედავთ შიგნით რამდენი გრადუსია. ვა, ძალიან დიდი მადლობა Mastercard-ს. ესეც შევინახოთ აქეთ. გავხსნათ, ეს არის კავკასუს ავტო. ვა, მაგარია, მოუსწრიათ უკვე წელს როგორც იცით, კავკასუს ავტო იმპორტმა რებრენდინგი გააკეთა, გახდა კავკასუს ავტო და უკვე საჩუქრის გამოგზავნაც მოასწრეს. დიდი მადლობა მათ მთელ გუნდს. ძალიან მაგარი ნამუშევარია ხოთი შორის. აი ესეთი რაღაცა არ ვიცი, ქართულად რა ქვია ამ თამაშს? ეგ თამაშია? შენისვლა. ოკეი. X-ი და 0 უნდა დასვა და 3 გადაივლის, ეგ არის და შენისვლა. ოკეი. გავიმარჯვებთ ამ სვლაში. კიდე არის მოსალოცი, განსაკუთრებული წელი იყო, ხო, თვითონაც ამაზე საუბრობს კავკასუს ავტორო, განსაკუთრებული წელი იყო და შეიცვალნენ და ძალიან მაგარი ისტორია აქვს ამ კომპანიას ზოგადად მთელი ამ წლების განმავლობაში. Hoodie, ახალი ბრენდირებით და საერთოდ რო იცოდეთ, Hoodie ყოველთვის კარგი საჩუქარია, ისევე როგორც ღვინო, იმიტომ რომ ყოველთვის ადგება ადამიანს. შენისვლა, თავარი მესიჯით ზურგზე აწერია, ბრენდირება ადგილზეა, სტიკერები ადგილზეა, კიდე ნახეთ, რა შეხვდა სტიკერები და ეს გვინდა. ნახეთ, რაღაცა მე მგონი გადაფხიკე არის აქ. თუ მე ვცდები, რაღაცას ფხიკავ. ეს ხოთი შორის ერთი დიდი სიამოვნება ამის გადაფხეკვა, გადავფხიკეთ და მოქმედებისთვის ყოველთვის სწორი დროა.
დიდი მადლობა. აი ეს გადაფხიკვა ძალიან სასიამოვნო იყო, ძალიან მჭირდებოდა ახლა, იმიტომ რომ ცოტა ნერვიულობ, ამდენი საჩუქარი უნდა გავხსნა. თან დროშიც უნდა ჩავეტი, გამოვწიოთ ახლა რაც გავხსენით. გადავიდეთ სოკარზე. სოკარი ასევე შავი ყუთით არის წარმოდგენილი. ხედავთ ალბათ. გავხსნათ. ვა. სოკარისგან მივიღეთ ინსტა კამერა, რომელთაც შეგვიძლია ფოტოები გადავიღოთ და ფირზე დავბეჭდოთ. სხვა შორის ძალიან მაგარია, რომ ისევ ბრუნდება ეს კამერა და ძალიან სუპერ პოპულარულია. მადლობა სოკარის გუნდს ამისთვის. ასევე შეგვხვდა პრინტერი. ძალიან გვინდოდა ეს გულწრფელად უნდა გითხრათ, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ბევრი ფოტო გვიგროვდება ციფრულად და ფიზიკურად რო არ არის, მე რაღაც თითქოს არ არსებობს. კიდე ესეთი რაღაცა შეგვხვდა, ეს იმედი არ მეშლება და არის საწერი კალამი? Yes. კი. აი, თეთრი კალამი. ვა, რა მაგარია. ალბათ ფოტოებზე რო დავწეროთ და ეს არის რაღაც შავი კონვერტი, სადაც ხდება რომ სოკარ ჯორჯია გილოცავთ 2026 წელს. სოკარი შენი მეგობარი დაუვიწყარი თავგადასავლის გზაზე. კი ბატონო, მე მგონი ყველაფერი გავხსენით. რაღაც სტიკერ სეტიც არის. ძალიან მაგარი. აი, ეს არის ნამდვილად ნაფიქრი საჩუქარი. მადლობა სოკარს ამისთვის, იმიტომ რომ როგორც ხვდები ამ ფოტოებს რომ დაბეჭდავ, შეგიძლია აი აქ ჩააკრა და ალბომიც გექნება. ალბათ ყველას გახსოვთ, სახში რო გქონდა ესეთი ალბომები. ეხა ისევ ჩემთან ახლოს გადავინაცვლებ, რომ აქეთ მოვისუფთავო. ეს არის ალდაკისგან საჩუქარი. მადლობა ალდაკს, ძალიან მაგარი ღვინოები, მეიზონ კასტელის ფრანგული ღვინოები, სუვინიონ ბლანი და ხო, სუვინიონ ბლანია ორივე. შვენიერი ამ საახალწლო დღეებში, რომელიც საქართველოში ძალიან დიდ ხანს გრძელდება, ძალიან გამოგვადგება. მადლობა ალდაკს შვენიერი საჩუქრისთვის. ესეც აქეთ მოვათავსო. ეხლა ცოტა გადავალაგებ ამას აქეთ, პორშეს აქეთ გადავდებ და აი ეს რაღაც დიდი ყუთი ავიხოთ. ოპა. ვაუ, ვაიზერი. დიდი ყუთი, რა შეხვდა? კალენდარი, შვენიერი. კალენდარი არის, მოდი უცბად გავხსნე ამ კალენდარს. შეიძლება რაიმე ისტორია ქონდეს. შეიძლება უბრალოდ კალენდარი იყოს და კედლის კალენდარი, სხვათა შორის სულ მოთხოვნადია და ძალიან ბევრი ადამიანი ითხოვს ხოლმე, რომ კედლის კალენდარი რატო არ გიკიდიათ. უბრალოდ აქ ვერ ხვდები რამე ისტორია ხო არ არის? არა, უბრალოდ სხვადასხვა ლამაზი ილუსტრაცია ვიფიქრე, რამე ქართველი არტისტი ხო, ნუ ვან გოგიც არის მაგალითად და სხვა ცნობილი მხატვრებიც. ესეც აქეთ გადავდოთ. ვისაც ნერვები გეშლებათ ჩვენს არეულობაზე, შეგიძლიათ დააკომენტაროთ, რომ ერთი სული გაქვთ მოხვიდეთ, რომ დაგვილაგოთ ოფისი. ესეთი რქაწითელის ვარდისფერი ღვინოც, გოცირიძის მეღვინეობა. დიდი მადლობა. ვაიზერს ნამდვილად ძალიან დიდი საჩუქარი და კიდე რაღაც დიდი ყუთია. ეს რა იქნება ნეტა? აბა გავხსნათ. აი ესე გავხსნა. რა არის? მე მგონი თქვენ ჩემზე ადრე ხედავთ, ეხლა აქ რა არის? და ეს არის არც მეტი, არც ნაკლები, ცხენი. ცხენის წელი მოდის, ისე რა მაგარია, რომ ამდენი საჩუქარი გავხსენი და ჯერ აქამდე ცხენზე არ გვისაუბრია. ავტორი ამ ფოტოსი ყოფილა მინდია მიდელაშვილი. სათაური ქვია გამბედაობა ცვლის სამყაროს, ნამდვილად ეგრეა და ავთენტური სერტიფიკატია. ეს რაღაცა limited edition-ია. ავტორის ხელმოწერით. ვა, ძალიან დიდი მადლობა ასეთი განსაკუთრებული საჩუქრისთვის ყველას, ვინც ჩვენ ეს გამოგვიგზავნეთ. ეს ადასტურებს, რომ ნამდვილად ეს არის. ამიტომ ეს არ ვიცი. ნამუშევარი შეინახება ამ დოკუმენტთან ერთად. ეხლა ეს გადავდო აქვე. გადავინაცვლოთ წითელ ყუთზე. ძალიან ლამაზი წითელი ყუთია. მადლობა Office Technology-მ გამოგვიგზავნა ეს. ძალიან მაგარი კომპანიაა, სხვათა შორის თქვენ ოფისში ვისაც გინდათ კომფორტული ავეჯი და არა მარტო დაუკავშირდით Office Technologies. უფასო რეკლამა. და რა მივიღეთ ნინო მაჭარაშვილის კლას არტისტის პირველი, რაღაცა ბევრი რაღაც დევს. პირველ რიგში, აი ნახეთ, ამით დავიწყოთ. საშობაო ალუბალა. რა საინტერესოა? უწამლი ალუბალი, რისი შემადგენლობაა? შაქარი, ალკოჰოლი, შენახვის პირობები, შენახეთ გრილ და ბნელ ადგილას. ან მიირთვით დროულად. დიდი მადლობა, ეს მიირთვით დროულად მე დავამატე. აქაც კიდე ერთი ესეთი ყუთია. ვაუ, ძალიან ლამაზი შოკოლადებია, ნახეთ. არ ვიცი ხა ჩანს თუ არა ეს აქ, მაგრამ ძალიან ლამაზია. ამე ისტორია არ აწერია. კიდე ერთი არის.
აი იმდენი ვიძახე ნაძვის ხე. არ გვაქვს თქო, ჩვენ ოფიციალურად გვაქვს ნაძვის ხე. ესეთი ლამაზი და მორთული. ნინო მაჭარაშვილის გლას არტისტი ყოფილა ნინო მაჭარაშვილი ნამდვილად არ ვიცოდი. აწი გვეცოდინება, ეს ყუთიც გადავაგდოთ და ნაძვის ხე აი აგერ დავდოთ. ეს გადავაგდოთ უკან. დიდი მადლობა. ალიანს ჯგუფი. ხო, რაღაცა მსხრევადია. ვაიმე, გადავრჩით. ზედმეტი მოვინდომე. ძალიან ბევრი საჩუქრის გახსნა მიწევს. მიხარია ამდენი ყურადღებას, რომ იმსახურებს მარკეტერი. მადლობა მართლა ყველას და იმ ხალხსაც, ვინც ვერ შეძლებს გამოგზავნა, მაგრამ ისე ძალიან ბევრს ნიშნავს. ალიანსის საჩუქარი გავხსნათ. ცოტა მოვასრულთავოთ აქაურობა. 20 წელი ალიანს გრუპი. ოკეი, გავხსნათ აბა. ოკეი. რადევს შიგნით მისალოცი ბარათი, გილოცავთ 2026 წელს, ერთი ნაბიჯით წინ. ალიანს ჯგუფი იუბილეოსა და სამშენებლო დეველოპერულ სექტორში დაწერილ ისტორიას აღნიშნავს. საიუბილეო წელი ქონია ალიანს ჯგუფს. ძალიან ლამაზი ჭიქა, როგორც უკვე მიხვდით, არის ცხენის წელი, თემატური. Marshmallow და მოსამზადებელი ძალიან გემრიელობის შეგვიძლია ამითი დავაგემოვნოთ ახალ წლის ღამეს. ძალიან დიდი მადლობა ალიანს. ესეც გადაინაცვლებს ახლა აქეთ და შემდეგი ყუთი არის ვისოლის. ძალიან დიდი ყუთია. არ ვიცი გაიხსნა და მე მგონი კიდე კაი რო ფრთხილად გავხსენი. რაღაცა მსხრევადია აქაც. ისე გავხსნათ. გადავშალოთ. ძალიან დიდი წერილი დაგვდა ექსკლუზიურად ვისოლისთვის არის რაღაცა დამზადებული. ესეთი ნახატია. ბევრი ტექსტი აქვს. წაგიკითხავთ. დრო ადამიანის ყველაზე მნიშვნელოვანი თანამგზავრია, რომლის სვლას ყველაზე ნაცვლად სეზონების ცვლილება გვაგრძნობინებს. ყოველი სეზონი საკუთარ ფერს, ისტორიას და საინტერესო თავგადასავალს გვთავაზობს. ახალი წლის დადგომა კიდევ ერთხელ გვაფიქრებს იმაზე, თუ რამდენად ცვალებადია ჩვენი გარემო და რამდენად ფასეულია თითეული მომენტი. ჩვენი გზავნილი სიმბოლური შეხსენებაა იმისა, რომ ყოველი მოგზაურობა უნიკალურია თავისი ენერგიით და შინაარსით. ყუთი მოთავსებულია White Studios კერამიკული თეფშები, ოლეგ ტიმჩოკოს ნახატებით და ანა კორძაიას ამადაშვილის ჩანახატით ექსკლუზიურად თქვენთვის შეიქმნა. მადლობა, რომ ყველა სეზონზე ჩვენთან ერთად მოგზაურობა აირჩიეთ. ძალიან მაგარია. ეხლა წინასწარ დაშვებას ვაკეთებ, რომ აი ამ 4-ში არის 4 სეზონი. ოკეი. სათავად ნახოთ. შეიძლება ვწდებოდე. ეს არის White Studio, ძალიან მაგარი კომპანიაა. ესე იგი პირველი არის ზამთარი. ეხლა იმედია არ შემეშლება. კი ბატონო. შემდეგი თემატურია. საფხული. ძალიან ლამაზია. და White Studio ვისოლი, ესეთი საკოლექციო თეფშებია და რაც უნდა ითქვას ასევე 3M-ის ისიც მოყვება სტიკერი, თუ არ ვიცი ამას რა ქვია, რომელიც შეგიძლია მიაკრა და კედელზე ჩამოკიდო. ეს არის ის თეფშები, რომელიც შეგიძლია რაღაცა პატარა კუთხე მოაწყო. ძალიან დიდი მადლობა ვისოლს და White Studios. და ეს ძალიან ფრთხილად უნდა გადავდო. რომ რამე არ დაუზიანდეს აქაურობას. შემდეგი საჩუქარი არის ეს დიდი ხანია. Estate Ozo. ოკეი. Ozos მამული, ასე ითარგმნება. გავხსნათ. ისეთი ლამაზი ბოთლი, ღვინო და ეს არის საფერავი მათი, რომელიც თუ ამ სტიკერებს დაუჯერებთ, არის საფერავის ინტერნეიშნალის გამარჯვებული ვერცხლის კატეგორიაში, ასევე ბრინჯაო აქვს მოგებული ამ ღვინოს და ძალიან მაგარი ღვინოა და კარგია რომ არ ვთქვი შემეშინდა, მეთქი არ შემეშალოს, მაგრამ ეტიკეტზე არის რუსუდან ფეტუიაშვილის ილუსტრაცია, რაც თავის ხრივ კიდე უფრო აძვირფასებს ამ ღვინოს და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამის გამოგზავნისთვის. საფერავზე სხვათა შორის ერთმა მეგობარმა მითხრა ბიტკოინივით არისო, უნდა შეინახო და კარგ საფერავს ყოველთვის ეძდება ფასი. ამიტომ საფერავები შეინახეთ. თეგეტას საჩუქარზე გადავიდეთ, გავხსნათ ესე. თეგეტა ყოველთვის გვანებრივებს კარგი საჩუქრებით. უნდა წავიკითხოთ, რა ხდება. ესეთი ლამაზი ყუთი. ეს დასანთლული არის. ადრე როგორც იყო,
თვითფრინავები ხატია. დეკემბრის ბოლოს ჩერდება ყველას ახალი დასის მოვლენი გვაქვს. შეგვიძლია უკან კიდევ ერთხელ გავიხსენოთ წარმატების გზა, რომელიც ერთად გამოვიარეთ. ჩვენთვის ეს წელი ყველაზე გამორჩეული იყო იმ მიზეზით, რომ 30 წელი შეგვისრილდა. ხო, ნამდვილად თეგეტას საიუბილეო წელი აქვს 30 წლის გახდა თეგეტა. მინდა მიულოცო მათაც ეს და რაღაც კარგ ამბებს გვპირდებით თეგეტასთან ერთად 2026 წელს. ჯერა რომ გამოგვივა. ეხლა ვნახოთ საჩუქარი, რომელიც არის თეგეტა X Casio. აბა, ნახოთ, დაახლოებით ხვდები რაც შეიძლება ეს იყოს. Casio საათების ბრენდია. ვა, რა მაგარია. ძალიან ლამაზი საათი. თეგეტას და Casio-s თანამშრომლობით. რა მაგარია, რო დაუფიქრდე, რომ Casio და ქართული კომპანია რო თანამშრომლობენ და შენ ახალ წელს გიგზავნია საჩუქარს. ოკეი. საათიც გვაქვს, დრო ვიცით. ეს არის შეხსენება, რომ ცოტა აუჩქარეო. აჭარა ჯგუფის საჩუქარი. მადლობა აჭარა ჯგუფს. ხო, მათი ერთ-ერთი ბრენდი არის უდაბნო და უდაბნოდან გამოგვიგზავნეს. აქვე არის ხოთიშერის აუცილებლად ნახეთ ეს ადგილი. ეს არის გილოცავთ დამდეგ შობალ ახალ წელს და უდაბნოს ნადავლი. აი ესეთი სანთელი დევს შიგნით, ძალიან ლამაზი. მოხალული ნუში სანელებლებით. გოზინაყი, თაფლი, ზეთი. ეს არ ვიცი ზუსტად რისთვის არის, მაგრამ ორცხოვილები აქ არის. და რა თქმა უნდა, ახალ წელს როგორც ჭირდება, რძის შოკოლადი. შეგახსენებთ, მე ჩემმა გადამღებმა ჯგუფმა ამიკრძალა ამ გადაცემაში არ ჭამო, თორე ძალიან გაიწელებაო და ერთი სული მაქვს, როდის მორჩები და ამ ყველაფერს დავაგებო. შემდეგი საჩუქარი არის წინანდლის მამულისგან. ვახ, რამხელა ყუთია. ესე გავხსნათ და ულამაზესად განთავსებული დიდი წინანდალი ღვინო. დიდი მადლობა წინანდლის მამულს. ესეთი ძვირფასი საჩუქარისთვის. ძალიან ლამაზია. თან ეს ბოთლი არის რაღაცა ისეთი ლამაზი, რომ არ ვიცი, სულ უნდა ხსოვდეს. შემდეგი არის Lexus-ი. მადლობა Lexus. Lexus-ი ჩვენი რაც გამორჩეული მხარდამჭერია, Spotlight-ზეც ვყავდა. ახლა Lexus-ის საჩუქარი, მადლობა. გავხსნათ. პირველი არის ასეთი ყუთი, Jardin de Trocadero. აბა რა არის ამ ყუთში? ეხლა ალბათ ჩემგან განსხვავებით ვიღაცები მიხვდით აქ რა დევს, მე ვერ ხვდები ჯერ ბოლომდე არ ვიცი. დავატრიალოთ და ეს არის მე მგონი რაღაცების შესანახი ყუთი. კი არა და ეს არის ჩაის ყუთი. და შემდეგ ჩემ თაობას როგორც ახასიათებს, ჩვენ ასეთ ყუთებსაც ვინახავთ ხოლმე. ეს სხვა ჩიპების შესანახით. დიდი მადლობა და ორცხოვილები, ძალიან დიდი მადლობა Lexus, ჩვენო პარტნიორო. ასეთი ტექსტი არის მოსაწვეული, გილოცავთ ახალ წელს და გისურვებთ საუკეთესოს. დიდი მადლობა Lexus-ის გუნდს. გადავიდეთ შემდეგზე. ეს არის Coffee Shop Company. დიდი მადლობა Coffee Shop Company-ს. ჩვენ ყავის გარეშე ვერ ვოპერირებთ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ყოველდღიურობისთვის ყავა. გავხსნათ ეს ხუთიც და Pure Mint Power, ეს არის ჩაი, ისეთი კიდე ერთი ყუთი, ორცხოვილები, რაც ძალიან უხდება ახალ წელს. ეს არის ტკბილეული ალბათ Coffee Shop Company-სგან, ბატონო და Glintweinis მოსამზადებელად არის, მე მგონი ეს. ვარჩდები, მაგას კიდე კარგად შევისწავლით. ეხლა როდესაც მე ამ ვიდეოს გადაღებას მორჩები, კიდე ერთხელ შევესწევით, რომ რამე არ გამორჩეს და ყველაფერი გავიგოთ. ერთი ტომსიკაა და მოდი აი ამასაც გავხსნი, რომ დავrწმუნდეთ, გავიგოთ შიგნით რა დევს. აი ყავის მარცვალი, რომელიც თვითონ გვაქვს სპეციალური აპარატი, რომელიც ამას დაბქვავს და მივიღებთ სრულიად ახალ ყავას განსაკუთრებული გემოთი. ესეც დიდი მადლობა Coffee Shop Company-ს. და რა თქმა უნდა, საქართველოში ვართ, ღვინოც აუცილებელია ყავასთან ერთად. გადავიდეთ ესეთ ლამაზ ყუთზე, მუქი ლურჯი ყუთი ვიზასგან, გავხსნათ ვიზას ყუთი. ვა, ესეთი კალენდარი შეგხვდა შიგნით. გვილოცავენ ახალ წელს და ეხა მე ვეცდები, რომ ხუთივე გავხსნა. იმიტომ რომ ვიცი, რომ ყველას გაინტერესებს. გავხიო? გავგლიჯო? იმიტომ გეჩქარებათ? აი ესე გავხსნი. ოკეი, აქ რაღაცა უნდა იყოს, კიდე? თუ მარტო ეს მაიცა. ოკეი, აჰა. ესეთი სტიკერ სეტი. ეს რა არის?
ხო, სტიკერები შეგხვდა და ფოტოს დასამაგრებელი, შვენიერი. ხალხს ეს უფრო გაინტერესებს. ხო, ხსნით ამ ყველაფერს, ესე დავდებ ამ ყუთს. მეორე ნომერში არის, ეს ძალიან საჭირო ნივთია, სამაგრი და ძალიან ლამაზი ფერია, ძალიან კარგია, მადლობა. ამაზე ჩვენ კამერაც ხო გათავსდება. კი, ამაზე შეგვიძლია კამერაც დავკიდოთ, მაგრამ შეიძლება აქვე იყოს ის რაც უნდა დავკიდოთ. Destination safety აწერია ამ ყუთს. Okay. ეს არის Apple AirTag-ი. რომელიც შეგვიძლია ჩვენს ბარგს ან შინაურ ცხოველს ან შინაურ ადამიანს გავუკეთოთ და გვეცოდინება სად იმყოფება ის, ესეც მშვენიერია, ესე გავუკეთოთ. რა გვაქვს მეოთხეში? რა ლამაზია. ანუ მოგზაურობისთვის გვამზადებს ვიზა, ესეთი ლამაზი კამერა მივიღეთ, მარკეტერის ფერი. იმედია ეს ჩვენი ხათრით გააკეთეთ ეს ფერი რო ასეთი ყოფილიყო. მადლობა ამისთვის. და მეხუთე ყუთში რა დევს? ესეთი სამაგრი, ამას უხედავდი აეროპორტებში აქვთ ხოლმე ჩანთები ამით შეკრული და ჩვენც შევკრავთ. დიდი მადლობა ვიზას ამ ყველაფრისთვის. ესეც აქეთ გავაკეთოთ. დავახვევათ რაღაც საჩუქრები. ხა. ეს არიან ჩვენი ძალიან ძვირფასი მეგობრები კოინმანიადან. დიდი მადლობა მათ. ესეთი საფერავი კოჩუქეს შატო ოზიოსგან. ამას აქეთ გადავდებ. კიდე რაღაც ბევრი საჩუქარია. არის ესეთი ჭიქა ჩაისთვის. პრინციპში ალკოჰოლით შეიძლება აქ ჩავასხათ, ეს აქ დავდებ. ნაძვის ხე არის, იმედია ესეც. ბევრი ნაძვის ხე. ხედავთ, გადაცემა ის დავიწყეთ, რომ ნაძვის ხე არ გქონდა. ისე მივდივართ ბოლოს, კი რა უკვე გვაქვს 2 შუშის ნაძვის ხე. რომელიც ეს ალბათ ინთება კიდევაც, არ ვიცი რამდენად ხედავთ, მაგრამ ეხლა ეს შიგნიდან ძალიან ლამაზად ანთია, ესე დავდებ. აქეთ კბილი, კუკისები, როგორც ხედავთ, ძალიან ლამაზი ფორმების. ეს არის ჩემი საყვარელი ფორმა და ძალიან მიყვარს ხოლმე ამას რო ჭამთ. კიდე რაღაცა დევს აქ და არ დამიჩეს არაფერი. ესეც აქ არის, ეს ხოთშერის უნდა გავაკეთოთ წელს აუცილებლად. დიდი მადლობა კოინმანიას ძალიან საინტერესო ბიზნესისთვის რასაც აკეთებენ და მრავალ ახალ წელს. ვაგრძელებთ თუ დაიღალეთ, მინდა გითხრათ რომ ბოლოსკენ მივდივართ. ალდაგზე მგონი ეს გამომჩა და აუცილებლად უნდა გავხსნა, რომ ალდაგისგან ღვინოებიც იყო და ესეც არის ყვითელი ჩანთა, რომელსაც რო გამოვწევთ, არის თავის მხრივ კიდევ ერთი ჩანთა. Crash baggage. Wow. ძალიან დიდი მადლობა. რა ლამაზია. პრიმოსგან. ძალიან დიდი მადლობა. ეს ნამდვილად არის. კიდე ერთი ჩანთა გვაქვს ძველი ალდაგისგან და დღემდე ვიყენებთ. ეს არის სამოგზაურო ჩემოდანი და ესეც არის შვენიერი საჩუქარი. დიდი მადლობა თქვენ. კარგია რომ ეხა აღმოვაჩინე. ეს ხო სულ მქონდა ნეტა სულ ჩემთან დო. რომ ალდაგის რაღაც ღვინოები ვაჩვენე. და დაბლ დასაჩუქრება გამოგვივიდა ალდაგისგან, ესეც აქეთ გადაინაცვლებს ახლა ლამაზად. ალბათ ფიქრობთ ყველა რა არისო ეს კამზე როდესაც შენთან ერთად და ყურადღებას არ აქცევ, ეს არის STMED-ის Excellence in Aesthetics კლინიკასგან გამოგზავნილია ღვინო, ძალიან ლამაზი, ღვინოველის ღვინო, ესე გაჩვენებთ. და STMED-ის გუნდი გვილოცავს ახალ წელს. ესეც ძალიან ორიგინალური საჩუქარი ჩვენი ნაძვისხისთვის, რომელიც არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს ზეთისხილის ხე, რომელიც ასევე ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა, რომ ზეთისხილის ხე გვაქვს ოფისში. გუდვილის საჩუქარიც მიგონია, გუდვილის საჩუქარი ამას გვაქვს. ეს არის ჩვენი მეგობრებისგან, ეს ძალიან კარგი რაღაცა არის, ფლომასტერისგან, მადლობა მათ, კალენდარი თუ გახსოვთ, ასეთი კალენდრები იყო ხოლმე ადრე და თითოეულ დღეზე რაღაც წერია და ყოველ დღე რო შეცვლი რაღაც ახალ წაიკითხავ. მადლობა ფლომასტერის გუნდს, ასეთი კარგი საჩუქრისთვის. ესეც აქეთ გადავდოთ. ეხლა გავხსნათ გუდვილი. პრინციპში ყველაფერი ყუთი გავხსენით, ლურჯი გავხსენით, წითელი, შავი და ეხლა ხსნით მწვანე ყუთს, ესეთ გუდვილის საჩუქარიც გავხსნათ. ესეც აქეთ გადავდოთ. რა დევს ამ ყუთში? პროსეკო, შვენიერი, ფერერო, ყოველთვის მოცარტის შოკოლადები, ეს ჩემ ბავშვობაში ძალიან იშვიათობა იყო და რა ვიცი, სასწაული ამბავი იყო ამის.
დაგემოვნება და ძალიან მიყვარს დღემდე მეც და ყველას ჩვენთან და ესეთი შოკოლადების ყუთი და კიდევ ერთი ბურთი ჩვენი ნაძვისხისთვის, რომელიც არ გვაქვს. დიდი მადლობა. ჩავიძირეთ. ეხლა მე ვეცდები, ეს გახსნელი გვაქვს. ეს გავხსნათ, ესეთი საჩუქარი მივიღეთ. ეს ნეტავისგან არის. ეს არის იმედი ელი, კი ბატონო. იმედი ელისგან მივიღეთ პროსეკო, აუცილებელი არის ახალ წელს. მივიღეთ უნო, ქართული უნო არ მქონდა ნანახია, ერთ წელს უცხო. უნო როგორ მიხარი, არა რაღაც უნო გახდა, რატომ მიხარი არ ვიცი, მაგრამ ადრე იყო რომ უნო ვითამაშოთ ვერ იტყოდი და ეხლა ბევრი ადამიანი თამაშობს საქართველოში და ახალგაზრდებიც, ბავშვებიც აი უნოს და ყველა ყიდულობს ძირითადად უცხოურს და ეხლა აღმოჩნდა რომ ქართული უნოც არსებობს, რა მაგარია. ძალიან დიდი მადლობა ესეთი პროექტისთვის. კიდე გვაქვს ესეთი ყუთი, რომელსაც თქვენთან ერთად გავხევთ. არის შოკოლადები და მისალოცი ბარათი, ძალიან ლამაზი დიზაინით ხოთიშორის. მოკითხვა დიზაინერს. ეს გადავდოთ აქეთ. რამე არ გამოჩნდეს და ეს ყუთი გავხიოთ თქვენ ეხლა შეგიძლიათ თუ ამ წამს უყურებთ, მოიფიქროთ თქვენი აზრით რა შეიძლება აქ იდოს. ამ ყუთში, ვაუ. ისმის ალბათ ხმები, ვაუ. Remember-ის, ძალიან ლამაზი. ქაღალდის ვარსკვლავი. ეხლა არ ვიცი ამას რო გავხსნი. ეგრევე შევძლებთ ის აწყობას. თუ დრო უნდა გავხსნათ. მე არ ვაფუჭებ ამ მომენტში, ამაში ძალიან მოუხერხებელი ვარ, რაღაცა ესეთი სილამაზეა Remember-ი. კაი, ეხლა რა არ გამიფუჭდეს, ჯობია რომ ეს ცოტა მშვიდ გარემოში გავხსნა. ესეც აი ეგეთი შეინახება. მე ვეცდები რომ ცოტა აქეთ გადმოვინაცვლო, იმიტომ რომ აქეთ ძალიან ბევრი საჩუქარი გავხსენი უკავე. გავაგრძელოთ ავერსისგან, მივიღეთ ეს კალენდარი, როგორც გითხარით. ეს ძალიან უყვარს ბევრ ადამიანს ჩვენ ოფისში, იმიტომ რომ იყენებენ სახში თუ ოფისში თავიანთ მაგიდასთან. დიდი მადლობა ავერს და ესეთი ყუთიც მივიღეთ დიდი ავერსისგან. ნახე, აქ რეზინა ქონია, ესე მოიხსნას. ოკეი, ეს ყუთი რო გაიხსნა, შიგნით აღმოჩნდა Ferrero, აუცილებელია Ferrero. ყველგან ვიყავ სარაჯიშვილი და ვნახოთ აქ რა დევს ჩემს ჭიქაა, მაგრამ აიც დავწმუნდეთ, იმიტომ რომ თქვენს გაინტერესებთ ალბათ რა დევს შიგნით. ეხლა იმედი არ გამიტყდება. არ ვარდება. თანაწამყვანი მჭირდება თუ გადაცემაში. აი ესეთი ლამაზი ჭიქა, რომელიც ლოგიკურად გვეუბნება, რომ აქ დევს კონიაკი. გავხსნათ ესეც. თქვენ გაინტერესებთ. აი ესე. მაგარი შეფუთულია. ულამაზესი. ეხლა ალბათ ფიქრობთ, რომ იქნებ გაუვარდესო. და ავერსის ბრენდირებით სარაჯიშვილი, აქ არ ყავს სარაჯიშვილი და ბლუტაბლა ხო ძირითადად სუფრებით არის გამორჩეული და არ მინდა გამოვიცნო. ამიტომ ვეცდები გავხსნა თქვენთან ერთად. ეხლა ეს რა შეიძლება აქ იყოს. არა, კიდე კაი. რომ ვეცდებოდი, აქაც არის ჩაის ჭიქები და არა მარტო ჭიქები, ვერაფერი ვერ გამოვიცანი აქ. ქვემოთ რომ ჩახვალ არის თეფშებიც. ამიტომ ჩაისაც დავლევთ და აქ აწერია კოლხური ბზა. ოკეი. მაგარია. ეს არ ვიცოდი. ბლუტაბლას საზოგადოება იმედად მაპატიებს. ჩემთან top of mind-ში არის ხოლმე რომ ბლუტაბლა ასოცირდება ძალიან ლამაზ მაგიდის გადასაფარებლებთან. თეთრი კვადრატის საჩუქარიც გავხსნათ. ვაუ. ძალიან ლამაზი შეფუთვა არის. ბალიში ხო არა? არა, ბალიში არა. გამოვიდეთ. ოკეი. აქაც სარაჯიშვილი ხდება. მადლობა. ჭიქი. და ორი ჭიქა, სარაჯიშვილის კონიაკი და ორი ჭიქა. შეიძლება. ნახეთ, ეს ცოტა განსხვავებული ჭიქებია. მაგიდაზე რო დგამ, ალბათ ესე ქანავს. ძალიან ლამაზია. დიდი მადლობა. თეთრ კვადრატს. ნელ-ნელა მივდივართ ბოლოსკენ. აქ მაკონტროლებენ, რომ რამე არ გამომრჩეს. Solar Autos-გან გვაქვს ესეთი მისალოცი ბარათი და ჰუდი, მათი ბრენდირებით. მომავალი შენია. ესე თბილისში იმდენ ელექტროდამტეს
ამონტაჟებენ და იმდენი ელექტროავტომობილი დადის, რაღაცა გულს უხარია და კარგი ამბავია, მომავალი ნამდვილად აქეთ არის. კიდე ახალი ყუთი გვაქვს, აი ეგეთ იმას უნდა მივწვე რამენაერად ხა. დომუსის საჩუქარი მივიღეთ. მადლობა დომუს. აი ხა ეს ის შემთხვევაა, რაღაცა ისე გამოვიდა, რომ ყველა ყუთი დავახასიათეთ და ამ ფერს არ ვიცი ზუსტად რა ფერი ქვია. რაღაცა ცისფერსა და წვანეს შორის და თუ გინდათ ეგ იყოს გამოცნობა და რა ქვია ამ ფერს ზუსტად. აი როგორ რა ქვია ზუსტად ამ ფერს თქვენ დაწერეთ და გვირჩიეთ რა დაუძახოთ. დომუსის ფერი ნამდვილად ქვია. ვაუ, აქ რა არის? შევხედოთ აბა. ოკეი. ძალიან ლამაზი. ხუდია, ალბათ ხედავთ. შავი ხუდი. ბატონო. ცდილობ გავიგო რამე. ოკეი, ფუნდუკი და დომუსი. აჰა. გილოცავთ მოსალოცი ბარათი გვაქვს და ესეთი პლენერი, რომელშიც შეგიძლია ყოველდღიური საქმეები მოინიშნოთ, to-do-listები და სხვადასხვა ისტორიული ფაქტებიც ჩანართებიც არის. ძალიან დიდი მადლობა დომუსის თელ გუნდს. კიდე რა გვაქვს? აი ეს ერთი დიდი საჩუქარი შემოგინახეთ, იმედი არ გამომჩა არაფერი. ძალიან შემწხვება, რომ თუ აქ მედო და მე რამე ყუთი დარჩა გაუხსნელი. ეს საჩუქარი არის ჩვენი ერთ-ერთი გულშემატკივრისგან, ლიზასგან. დიდი მადლობა მინდა ლიზას. არ არის ლიზა კომპანია, ჯერჯერობით მაინც. ეს არის Remember-ის ასეთი სათამაშო. სხვათა შორის ძალიან პოპულარულია ეს სათამაშო, როგორც ვიცი. აი, გავხსნათ ხა ეს ყუთი. აი, ასეთი სათამაშოა. და ამაზე აი ეს პატარა შაშები არ ვიცი რა ქვია იმას მოყვება და უნდა გააცურო და სადაც გააჩერებ გუნდური თამაში. მოკლედ ამ ეტაპზე მე მგონი არაფერი არ გამოვჩა. ასევე დიდი ბოდიში მინდა გითხრათ იმ ხალხს, ვინც გამოგვიგზავნეთ, მაგრამ ჩვენამდე არ მოსულა, უბრალოდ ამ გადაცემას როცა წერთ არის 30 დეკემბერი, შესაბამისად თუ მე გამოგვიგზავნეთ და ეს ვიდეო დავდეთ, არ გეგონოთ რომ დავიწუნეთ, უბრალოდ ესე იგი ფაქტიურად აქ თუ არ არის, არ მიგვიღია, ჩვენამდე არ მოსულა. დიდი მადლობა მინდა ყველას გითხრათ, მოგილოცოთ ახალი წელი და გთხოვოთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, რადგან 2026 წელს მარკეტინგის გეგმაა, რომ ჩვენს არხზე გვყავდეს 100,000 გამომწერი და მივიღოთ YouTube-ის ღილაკი. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით.